დილა მშვიდობისა, საქმიანად ვიწყებთ სამშაბათ დღეს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად Pirveli-ზე. კლინიკებისათვის ტარიფები გათანაბდება ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით ეს იმ კლინიკებს შეეხებათ, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში არიან ჩართულები და რომლებიც ერთი და იმავე სამედიცინო მომსახურებას სხვადასხვა ფასად ვეღარ გაყიდიან. ამუშავდება სახელმწიფოს მიერ დადგენილი ზღვრული ფასების სისტემა. ჯანდაცვის მინისტრი კლინიკების ლიცენზირების წესების გამკაცრებასაც აანონსებს. მინისტრს პრობლემად თბილისში ექიმების და კლინიკების სიჭარბე და რეგიონებში დეფიციტი მიაჩნია. სავალუტო ფონდის სპეციალური ანგარიშის მიხედვით 2014 წლის შემდეგ რეგიონში სოციალური არასტაბილურობა მაქსიმალურ ნიშნულზეა. ისევ საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში ფისკალური რეფორმის წარმატებაზე მიუთითებს და ამავე ანგარიში აღნიშნავს, რომ მთავრობის მიერ ჩატარებულმა რეფორმებმა განაპირობა ფისკალური შედეგების მნიშვნელოვანი გაუმჯობესება. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით დავჯორჯიამ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მინისტრის მიერ გამოვლენილი ხარვეზები თებერვლის ბოლომდე უნდა გამოასწოროს. თავად დავჯორჯიაში კი განმარტავენ, რომ ხარვეზები, რომელზეც მინისტრთან საუბრის დროს გამოიკვეთა გარკვეული პრობლემები, კომპანიას რეაგირება უკვე დაწყებულია და მათივე ინფორმაციით თებერვლის ბოლომდე ყველა მიმდინარე და დაგეგმილი პროექტი დასრულდება. 7 ტაქსის მძღოლი 99,900 ლარის ჯარიმის გადახდისაგან გათავისუფლდება. პარლამენტის საკომიტეტო მოსმენებისას ინიციატივამ დეპუტატების მხარდაჭერა ერთჯერად აქტთან დაკავშირებით გუშინდელ ხდომაზე უკვე დაიმსახურა. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით 6 სახელმწიფო პროგრამის შესრულება 9 თვის გეგმასთან შედარებით 50%-ზე ნაკლებზეა. მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენელი ამბობს, რომ მშენებლობის კუთხით საჯარო შესყიდვების სფეროში პრობლემატურ საკითხს ხარისხი წარმოადგენს. ევროკავშირის ქვეყნები ბრექსიტის 31 იანვრამდე გადავადებაზე შეთანხმდნენ. ამასთან დაკავშირებით ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა ტვიტერში დაწერა. 2019 წლის დასაწყისიდან აზერბაიჯანის სტრატეგიული სავალუტო რეზერვები 11,7% არის გაზრდილი და ადგილობრივი მედია აღნიშნავს, რომ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკის საბჭოს თავმჯდომარემ გასცა. დილა მშვიდობისა, სულ ცეკვით უნდა დავიწყოთ სამშაბათი საქმიანი დილა და თან თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებლებით 100% სიყვარულს იმსახურებს ეს მელოდია თუ ცეკვა. დიახ, განდაგანას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორის რამდენიმე დღის წინანდელი ბრძანებით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ელემენტს განდაგანა და მისი ხალხური საწყისები ენიჭება. ეს ვიდეო საგანგებოდ შეგირჩიეთ და არა სასცენო რომელიმე ასაბლის დახვეწილი შესრულებით. მართლა მგონია, რომ განდაგანა და აჭარული მელოდიების მუსიკა ერთი 8 თვლიანი ილეთი რომ არასოდეს შეუსრულებიათ იმათვისაც, რომ მისაღები ცეკვა ხდება ხოლმე. რა უფრო მოსახერხებელია, ან სასურველი, ესეც განწყობის და ჩვევის საკითხია, თუმცა რიცხვები აჩვენებს, რომ ბეჭდური გამოცემების მკითხველები თანდათან მთელ მსოფლიოში ონლაინ მედიისაკენ ინაცვლებენ. უმსხვილესი და უძველესი საგამომცემლო სახლებიც კი აქტუალობის შესანარჩუნებლად და მოთხოვნის საპასუხოდ საკუთარი მასალის ინტერნეტ სივრცეში განთავსებას ირჩევენ. ხელმოსაკიდი გაზეთები და ჟურნალები ჯერ გაქრობის რისკის წინაშე ნამდვილად არ არიან, თუმცა ფაქტია, რომ თავის გადასარჩენად ყველამ თავისი და გამორჩეული გზა ნახა. სოციალურ მედიაში ადგილს იზომავენ ტელეინდუსტრიის წარმომადგენლებიც და უკვე პირდაპირ კონკურენციაში შედიან ტრადიციულ საკაბელო არხებთან. ამ ყველაფერს აუღო Facebook-ის დაფუძნებელმა საკმაო ხნის წინ აუღო პირადი არხი შექმნასთან ერთად სოციალურმა ქსელმა Facebook-ი შეერთებული შტატების მსხვილ ქალაქებში სატესტო რეჟიმში უკვე ამოქმედა სიახლეების სერვისი Facebook News-ი. ამ ველში გამოჩნდება მედიის სიახლეები იმის მიხედვით, თუ რა აინტერესებს მომხმარებელს და საცხოვრობს ის. ეს პუბლიკაცია საშუალებას მისცემს მომხმარებელს იყოს უახლესი და უმნიშვნელოვანესი ინფორმაციების საქმის კურსში ნებისმიერ დროსა და ადგილზე. ამავდროულად უკეთ დაეხმარება გაარკვევ საქმის შინაარსი და გააფართოვონ ინტერესები ინფორმაციის სფეროში, ასე ფიქრობენ კომპანიაში. როგორც მისი შექმნელები იქვე აღნიშნავენ, ამ განყოფილებაში ასევე გამოჩნდება მცირე ინფორმაციებიც, რომელიც მნიშვნელოვან თემებს ეხება. სოციალური ქსელის 100,000 მომხმარებელზე ჩატარებულმა კვლევამ კი უკვე აჩვენა, რომ მათ აკლიათ ინფორმაცია კულტურაზე, ბიზნესზე, სპორტზე და მედიცინაზე.
Wall Street Journal წერს, რომ ტესტირების რეჟიმი ამერიკის მასშტაბით გაფართოვდება და ის ამჟამად მხოლოდ 200,000 მომხმარებლისთვის იქნება ხელმისაწვდომი. იქვე აღნიშნულია, რომ ამავე ველში ინფორმაციის განთავსების შესახებ შეთანხმება გაფორმდა ისეთ მედია საშუალებებთან, როგორიც არის იგივე Wall Street Journal, Business Insider, Washington Post, Bloomberg, USA Today, ABC News, NBC News და Fox News. რა დაუჯდება ეს სოციალურ ქსელს, ჯერ ცნობილი არ არის, თუმცა მანამდე Wall Street Journal წერდა, რომ Facebook-ს სხვადასხვა გამოცემებთან $10,000-დან რამდენიმე $1,000,000 თანხა, $10,000-დან რამდენიმე $1,000,000-მდე თანხაზე ჰქონდა მოლაპარაკება და მოკლედ ჯამში სულ ცოტა ხანში დაითვლიან რამდენი აქვს ამას ხარჯი. Facebook-ის სულ მალე იქნება ყველგან და ყველაფერს ნახავთ Facebook-ში, თუმცა ბოლო დღეებში გავრცელებული ინფორმაციით კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა ამ სოციალური ქსელის კრიპტოვალუტის Libra-ს წარმატება. ვიდრე Facebook-ის კრიპტოვალუტის პროექტის აღმასრულებელი დირექტორი დევიდ მარკუსი მსოფლიოს მაღალჩინოსნების დამშვიდებას ცდილობდა, პროცესები ისე შეიცვალა, რომ შესაძლოა Libra-ზე უარი თავად Facebook-მა სცვას. პროექტის დირექტორი ჯერ საფრანგეთის ეკონომიკის მინისტრის განცხადებას გამოეხმაურა, რომელიც ვარაუდობს, რომ Facebook-ს Libra-ს გამოშვებით შეუძლია შეამციროს ვალუტაზე ხელისუფლების კონტროლი. დევიდ მარკუსი ამბობს, რომ Facebook-მა თავიდანვე მკაფიოდ და ნათლად განაცხადა, რომ გადახდის ქსელები, როგორიც არის Libra, არ უნდა გააკონტროლოს მხოლოდ ერთმა კომპანიამ. მარკუსმა მაშინ ისიც თქვა, რომ Libra-ს ასოციაციაში 21 კომპანია და ის კონკურენციას მიესალმება, რომლის მიზანიც მომხმარებლებისათვის ყველაზე დაბალი ფასი შეთავაზებაა, თუმცა მაშინ იქვე დაამატა, რომ სტატუს კვოს გამოსავალი აღარ არის. Facebook-ის კრიპტოვალუტა G7 ჯგუფმაც გააკრიტიკა, სხვათა შორის ბოლო დღეებშიც არაერთხელ Facebook-ის კრიპტოვალუტა Libra არ უნდა განვითარდეს იქამდე, სანამ კომპანია არ დაადასტურებს, რომ ეს კრიპტოვალუტა უსაფრთხო და საიმედოა, წერია თავად G7 ჯგუფის ანგარიში და მათ მიერ მომზადებულ ანგარიშს აქვე ის უნდა გითხრათ, რომ წინ უძღოდა მსოფლიოს უმსხვილესი კომპანიების Visa-ს და Mastercard-ის მიერ Facebook-თან ერთად კრიპტოვალუტის შექმნაზე უარის თქმა. მართალია Facebook-მა ივნისში თქვა, რომ შექმნა საკუთარი კრიპტოვალუტა Libra, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი იქნება საერთაშორისო ფულადი გადარიცხვები და ონლაინ შოპინგი, თუმცა ამ იდეაში გარკვეული საფრთხები ძალიან ბევრმა დაინახა. აი გასული კვირის მიწურულს უკვე Facebook-ის დაფუძნებელ შტატებში კონგრესმენების წინაშე კიდევ ერთხელ მოუწია წარდგომა და მან კონგრესის წევრებს ახალი იდეები გაუზიარა და იქვე თქვა, რომ Facebook-ი Libra Association-ს მხოლოდ იმ შემთხვევაში დატოვებს, თუ პროექტი რეგულატორების გვერდის ავლით ჩაეშვება. ამავე შეხვედრაზე მარკ ცუკერბერგმა ყურადღება შტატებში არსებულ პრობლემებზე გაამახვილა და ისიც თქვა, რომ ამ ეტაპზე ამერიკაში ფინანსური ინფრასტრუქტურის ჩამორჩენილობა საგრძნობლად შესამჩნევია. იქ რაზე დაარდობენ და ჩვენ რა გვაქვს სადარდებელი. ეს ამბავი მან პროექტ Libra-ს განხორციელების ერთ-ერთ მთავარ მიზეზად დაასახელა თავშივე და მოგვიანებითაც არაერთხელ გაიმეორა. ტრამპი მას ალბათ არც ერთ სიტყვაში არ დაეთანხმებოდა, თუმცა ჯერ ტვიტი Facebook-ის მოთაგვით ამ თემაზე ნამდვილად არ გვინახავს. თავად შეხვედრას რაც შეეხება პროექტ Libra-ს განხორციელების შემდეგ მიზეზად ცუკერბერგმა იმ კონკურენტების შესახებ ისაუბრა, რომლებიც მსგავსი ტიპის საგადასახადო სისტემაზე მუშაობენ. მან ყურადღება იმაზეც გაამახვილა, რომ ინტერნეტ ტექნოლოგიების სფეროში მომუშავე 10 კომპანიიდან 6 მაგალითად ჩინეთშია დაარსებული. ეს იმას ნიშნავს, რომ კომპანიები მომავალში ამერიკულ კომპანიებს ძალიან დიდ კონკურენციას გაუწევენ და შესაძლოა ეს პრობლემაც გახდეს მათთვის. მოკლედ, პროექტ Libra-სთან დაკავშირებული უთანხმოებები 2019 წლის ივლისში დაიწყო. მაშინ როცა დაანონსდა ახალი საგადასახადო სისტემის სამომავლო შემუშავების იდეა. ამ პროექტში მონაწილეობაზე 28 კომპანიიდან 7-მა უკვე უარი თქვა. ამ დროისთვის ისიც, რომ აქამდე არც ერთი შეთანხმება შემუშავებული არ არის, რათა პროექტში სახსრები ჩაიდოს, ესეც მნიშვნელოვანია, თუმცა ეს საკითხი Libra Association-ის თათბირებზე ჯერ როგორც ამბობენ არ დაუყენებიათ. ისიც ცნობილია ამ დროისათვის, რომ ინვესტორები მზად არიან პროექტში $10 მილიონი ოდენობის ინვესტიცია განახორციელონ. ნამდვილად მოცულობითად ჟღერს ესე ჩვენთვის ცალკე აღებული ადამიანებისათვის 10 მილიონი, თუმცა ის ალბათ გადამწყვეტი ვერ იქნება და სხვა ფაქტორები უფრო დიდ გავლენას მოახდენს ამ პროექტის განვითარებაზე. თუმცა ფაქტია, რომ სიახლეები და ინოვაციები ყოველდღიურობაში ახალი შემოთავაზებებით ტემპს ნამდვილად არ უჩივენ. აი სულ ცოტა ხნის წინ კომპანია Toyota-მ ტოკიოს ავტოსალონში რამდენიმე უჩვეულო კონცეპტი მიიტანა და თითოეული მათგანი დაკავშირებული ავტომატური მართვის ტექნოლოგიებსა და ხელოვნურ ინტელექტთან იყო.
ძალიან საინტერესო პრეზენტაციებიდან ცალკე აუცილებლად გამოსაყოფია მობილური უპილოტო სასწრაფო დახმარება, რომელიც საავადმყოფოში მიმავალ გზაზე მომავლის სამედიცინო დახმარების გაწევის საშუალებას იძლევა. სახისამომცნობის სისტემის მქონე კონცეფტი იქი არის პაციენტის მონაცემებს ექიმს გადასცემს, რის დახმარებითაც უკვე პაციენტს დისტანციურად შეუძლია, რომ საავადმყოფოში მიმავალ გზაზე ექიმთან კომუნიკაცია დაამყაროს. ფოტოშორის მედიცინაზე და ხელოვნურ ინტელექტზე საქართველოსთან კონტექსტში ძალიან მალე გავაგრძელებ საუბარს და მაინც ამ პრეზენტაციისას აუცილებლად უნდა გამოვყო ყურადღება მისაქცევი ერთი მნიშვნელოვანი ამბავი და პირველი რაც ფოტოშორის თავში მომივიდა ის იყო რომ რანაირი შეიძლება ყოფილიყო ბულგაკოვის ოსტატი და მარგარიტა ის 21 საუკუნეში რომ დაწერილიყო და ამაზე შეიძლება სხვებმაც იფიქრონ. აი რატომ ამას თქვენც მიხვდებით? ტოიოტამ ელექტრონული მფრინავი ცოცხლი წარმოგვიდგინა. პროტოტიპმა სახელწოდებითი იბრუმი მიიღო ასეთი სახელი და მისი შემქმნელები არ უარყოფენ რომ ინსპირაციის წყარო ნამდვილად იყო მფრინავი ცოცხლებით ყუდიანები. ავტორების ჩანაფიქრით კონცეპტმა ადამიანი და მანქანა უნდა გააერთიანოს, რაც მისი მომხმარებისაგან სიამოვნების მიღებას გულისხმობს. ზუსტად როგორც ეს არც თავად იციან და არც ჯერ მომხმარებელს დარწმუნებულად ჩამოყალიბებული არ ექნება, მაგრამ საინტერესო დუეტი შეიძლება შედგეს მანქანისა და ცოცხლის გაერთიანებით და ნახოთ რას მოიფიქრებენ ამ უმსხვილეს კონგლომერატში. ზოგადად ხელოვნური ინტელექტზე უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი და როგორც გითხარით, არც სამედიცინო სფერო დაგვრჩება გვერდით. ჯანდაცვის სამინისტროს რეფორმის პრეზენტაციაზე მართალია ფლად ისეთი როგორც ტოიოტას ჰქონდა ვერ გამოვიდეთ, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესო პროექტი წარადგინეს. ეკატერინე ტიკარაძის დიდი ხნის ნანატრი მოხსენება პრეზენტაციის შემდეგ უწყობის მხრიდან ხელოვნური ინტელექტის სამედიცინო სფეროში გამოყენების შესახებ გვამცნეს და დატესტვაც დარბაზში მყოფებს იქვე შესთავაზეს. ინსტრუქციაც ფოტოშორის ადგილზე მოაყოლეს. აღნიშნულ აპარატს ხელოვნურ ინტელექტზე დაყრდნობით აქვს უნარი პაციენტის ჩივილებიდან გამომდინარე შეკრიბოს ანამნეზი და ჩაატაროს პირველადი კლინიკურ ლაბორატორიული კვლევები. კვლევის დასაწყებად საჭირო არის რეგისტრაცია. რეგისტრაციის გავლა შეგვიძლია როგორც პირადი ნომრის საშუალებით, ასევე თითის ანაბეჭდის მეშვეობით. აპარატს აქვს უნარი ქლაუდზე ატვირთოს ყველა კვლევის შედეგი და საჭიროების შემთხვევაში პაციენტი მიიღებს ექიმ სპეციალისტის კონსულტაციას. მაგრამ სანამ ხელოვნური ინტელექტამდე საკომუნიკაციოდ მივალთ, მანამდე ჯანდაცვის სისტემაში რომ პრობლემებია, ამის აღიარება გვჭირდება და სხვათა შორის ნაწილობრივ აღიარებულიც იყო თავად ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან გუშინ და გარკვეულ გამოსავლებზე თავისი ხედვით ისაუბრა. ეს იყო პრეზენტაციის ყველაზე ინოვაციური ნაწილი, რომელიც უკვე გაჩვენეთ. იდეით, რომ საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში პაციენტთა ელექტრონული ბარათი უნდა შემოვიდეს და დამკვიდრდეს, ბევრი ითქვა. მინისტრმა ყურადღება გუშინ გაამახვილა იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც, რომელთა განხორციელებაც უკვე მიმდინარეობს. ეს ეხება დაახლოებით 400-მდე ამბულატორიის მშენებლობა რეაბილიტაციას და გუშინ ითქვა, რომ პროექტის დასრულების შემდეგ 2024 წლისათვის ქვეყანაში თანამედროვე ტექნოლოგიებით სრულად აღჭურვილი 831 ამბულატორია უნდა გქონდეს. მინისტრი მის უწყებაში რეორგანიზაციასაც აგრძელებს და გუშინ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ, რომ კლინიკებისათვის ტარიფების გათანაბრებაზე მუშაობაც დაიწყება. და ეს შეეხება იმ კლინიკებს, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში იქნებიან ჩართულები. მოლოდინები, რეალობა, მიზნები და პრობლემები ჯანდაცვის მინისტრის პრეზენტაციიდან მთავარი გზავნილები სალომე მეცხვარიშვილმა ამოკრიფა და მათ ეფექტიანობაზე შეფასებებიც მოისმინა. მოდით სალომეს სიუჟეტი ვნახოთ ახლა. ჩვენ არ ვართ კმაყოფილები. რადგან მოსახლეობას კვლავ ტვირთად აწევს სამედიცინო მომსახურებაზე და მედიკამენტებზე გადახდილი თანხები. საყოველთაო ჯანდაცვის პროექტის ფარგლებში დახარჯული მილიარდების მიუხედავად მთავრობა სასურველ შედეგამდე ვერ მივიდა. პაციენტების მიერ სამედიცინო მომსახურებისთვის დახარჯული თანხები ისევ მაღალია. 7 წელში მოსახლეობის მხრიდან ჯიბიდან გადახდები 18%-ით არის შემცირებული, თუმცა ჯანდაცვის მინისტრი ამ მაჩვენებლით უკმაყოფილოა. ეკატერინე ტიკარაძის უწყებამ მარტივ გამოსავალს მიაგნო იმისთვის, რომ პაციენტების მიერ დახარჯული თანხები შეამციროს. სახელმწიფო ფასების რეგულირებას იწყებს. გადავდივართ დაფინანსების ახალ სისტემაზე, რომელიც ითვალისწინებს ყველა კლინიკისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ტარიფების გათანაბრებას. ფასწარმოქმნისას გავითვალისწინეთ ისეთი მნიშვნელოვანი კომპონენტები, როგორიცაა ცვლადი და ფიქსირებული ხარჯების თანაფარდობა, რეინვესტირების თანხები, მოგების მარჟა და ფასთა სხვაობის რისკები.
დაფინანსების ახალი სისტემით სამედიცინო დაწესებულებები იღებენ ვალდებულებას, რომ პაციენტებს სახელმწიფოს მიერ დადგენილი ერთიანი ტარიფით მოემსახურონ. კლინიკა, რომელიც ამ ფასებზე თანახმა არ იქნება, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას გამოეთიშება. რამდენად გამართლებულია თავისუფალი ბაზრის პირობებში სახელმწიფოს მიერ კლინიკებისთვის ფასების რეგულირება. ამ კითხვაზე ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე პასუხობს. თავისუფალი ბაზარი ჯანდაცვაში არ არსებობს, ამას ეთანხმება მსოფლიო ეკონომისტების 95%. სელექტური კონტრაქტირება მოიტანს იმას, რომ სახელმწიფოს მიერ დახარჯული ფულით მივიღებთ უკეთეს სარგებლოს თითოეული მოქალაქისათვის. მაღალი ხარისხი, ნაკლები სამედიცინო შეცდომები და ნაკლები ის ისტორიები, რომელიც ჩვენ ყველას გვესმის, რომ პაციენტი რაღაც შეცდომა მოხდა, დაიღუპა, მისი ჯანმრთელობა დაზიანდა. როგორ გავლენას იქონიებს ტარიფების გათანაბრება ჯანდაცვის ბაზარზე? პრეზენტაციაზე, რომელზეც რეფორმა წარადგინეს, ითქვა, რომ ქვეყანაში ერთსულ მოსახლეზე საწოლების ჭარბი რაოდენობაა. კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ტარიფების გათანაბრებამ შესაძლოა ბაზრიდან კლინიკების ნაწილი გააქროს. ან მთავრობა მიზანს ახლაც აცდეს და ხარისხის გაუმჯობესების ნაცვლად გაუარესება მიიღოს. ეს ფასები, რომელსაც დაგვიწესებს კერძო კლინიკებს, იყოს რეალური ფასი, იმიტომ რომ ჩვენ შევძლოთ სრულფასოვნად და აკადემიურად, კვალიფიციურად ვაკეთოთ ოპერაციები და უმკურნალოთ. ეს არის კონტრაქტი ჩვენსა და კერძო სექტორსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის. ყველა კლინიკას აქვს და რჩება უფლება მიიღოს მონაწილეობა ამ კონტრაქტში, ან არ მიიღოს. ჩვენ უკვე ერთსულ მოსახლეზე საწოლების რაოდენობით ცოტა სიჭარბე გვაქვს. და შესაბამისად, ამას მე მგონია, რომ ბაზარი ძალიან მარტივად დაარეგულირებს. არ არის გამორიცხული, რომ მოთამაშე გავიდეს, არ არის გამორიცხული ასევე, რომ ახალი მოთამაშეები მსხვილი ინვესტიციით შემოვიდნენ. კლინიკები დაიწყებენ უფრო მეტად ხარისხობრივ კომპონენტზე გადასვლას, მოემზადებიან უფრო აქტიურად იმისთვის, რომ დააკმაყოფილონ, რა თქმა უნდა, საყოველთაო ჯანდაცვის სისტემიდან არ ამოვარდნენ. და ეს თავის მხრივ სადაზღვეო სექტორს მისცემს საშუალებას თავად აირჩიოს უფრო მეტად ან ნაკლებად ხარისხიან კლინიკებთან თანამშრომლობა. სამედიცინო სერვისზე ტარიფების დადგენის გარდა მთავრობა მედიკამენტების ფასების რეგულირებაზეც მუშაობს. აქტიურდება სახელმწიფოს დაქვემდებარებაში არსებული კლინიკების მართვის კუთხითაც. ისევე როგორც წინა წლებში დღესაც მთავრობა მისი გადაწყვეტილების სისწორეში გვარწმუნებს, თუმცა რა შედეგებს მოიტანს ჯანდაცვის რეფორმა რეალურად ძნელი სათქმელია. ფაქტია, რომ საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტში მილიარდობით ლარია დახარჯული და შედეგებით კმაყოფილი თავად მთავრობაც არ არის. რომ ვერაფრით შედარებით მინისტრის ისეთი ამბებიც იყო, რომ სხვა დანარჩენზე ალბათ ცოტა მოგვიანებით კიდევ ბევრჯერ ვისაუბროთ. მაგალითად, ეკატერინე ტიკარაძე გუშინ თქვა, რომ აუცილებელია პრევენციული სერვისების გაძლიერება, ოჯახისა და სოფლის ექიმების როლის და დატვირთვის გაზრდა, ოჯახის ექიმთან ვიზიტის და გეგმიური სამედიცინო შემოწმების კულტურის განვითარება. ამავე დროს მინისტრს მიაჩნია, რომ თბილისში ექიმების და კლინიკების სიჭარბეა, რეგიონებში კი მათი დეფიციტი და ეს მნიშვნელოვანი პრობლემაა. მოგვიანებით მან პრეზენტაციის დასრულების შემდეგ ეს მიმართულება მედიასთან კიდევ დეტალურად განმარტა. იმ პრინციპით, რომელიც გულისხმობს კლინიკების სელექტიურ კონტრაქტირებას, ეს იძლევა საშუალებას, რომ ჩვენ დავარეგულიროთ ის დეფიციტები, რაც არის რეგიონში, რაც შეეხება რიანომობილების აღწერა და აღრიცხვა უკვე განხორციელდა და სახელმწიფო ზუსტად იცის ამ ეტაპისთვის, თუ რამდენი რიანომობილი სჭირდება ქვეყანას და ესენი ეტაპობრივად შეივსება. ჯანდაცვის მინისტრმა სისტემაში არსებულ პრობლემებზე საუბრისას რეანიმობილების არასაკმარის რაოდენობაზე გამოხვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მათი აღწერა და აღრიცხვა უკვე განხორციელებულია. ჯანდაცვის სამინისტროს სიახლეებს მიყვებით და სადისკუსიო თემებიც არ მოგვაკოლდება, როგორც ჩანს, თუმცა აღრიცხვის ხსენებაზე ერთი ამბავი მაქვს თქვენთვის და ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალ, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური რო აპირებს გამოიკვლიოს ახალი მიმართულება, ამაზე მოგიყვებით. როგორ და რაზე ანაწილებენ ქვეყანაში მცხოვრები მოქალაქეები დროს, ეს იქნება საკვლევი თემა. როგორც გოგიტა თოდრაძე ამბობს, მოსახლეობის მიერ დროის გამოყენების საკითხზე კვლევის ჩატარება მომავალ წელს 2020-ში იგეგმება და ეს იქნება პირველი შემთხვევა, როცა ამ თემაზე მოქალაქეების გამოკითხვა მოხდება. მისივე შეფასებით, გამოკვლევის შედეგად დადგინდება, თუ როგორია მოსახლეობის დროის მენეჯმენტი და დროის გამოყენების განაწილება დღისა და ღამის განმავლობაში, ქალის და კაცის სოფლად და ქალაქად ცხოვრებთა ჭრილში. ძალიან საინტერესო უნდა იყოს, მე მგონი, მათ შორის იმის თვალსაჩინოებისათვის, რა დრო და რესურსი გვაქვს მეტი დოვლათის შესახებ
დასაქმნელად და როგორ შეგვიძლია ვიყოთ უფრო წარმატებული ეკონომიკის მქონე ქვეყანა. ის, რაც დღევანდელი ეკონომიკის ძირითად შემოსავლებს გენერირებს და განსაზღვრავს, ბიზნესამბებში უნდა გაგიზიაროთ, იქამდე უკვე აღრიცხული და დათვლილი სტატისტიკა მინდა შემოგთავაზოთ, ვინ დასაქმებს ყველაზე მეტ საქართველოში. განახლებული სტატისტიკითვე 10 ყველაზე მსხვილ დასაქმებულ კომპანიას შორის 3 სახელმწიფო კომპანიას ახალდება. მათ შორის შეფასება ბილსერვის ჯგუფია, საქართველოს რკინიგზა და თბილისის სატრანსპორტო კომპანია. ტრადიციულად ზუსტი რიცხვი, რამდენი ადამიანია დასაქმებული თვითონ კომპანიაში საქსეტისაგან არ არის დადასტურებული და ეს ნიშნავს, რომ ყველა კომპანია, რომელსაც ახლა დასახელდება ან ჩამოვთვლით, არ არის რაიმე კრიტერიუმით რეიტინგის მიხედვით დაალაგებული. ამავე დროს კომპანიათა ნაწილს საკუთარ ვებგვერდზე აქვს ეს ინფორმაცია მითითებული და VPN-მა ძალიან საინტერესო ჩეკრა მასალა. რკინიგზას 12000-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული მათივე ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციით. სატრანსპორტო კომპანიის შემთხვევაში 6820-მდე ადამიანია დასაქმებული ამ მიმართულებით და ამ კომპანიების გარდა დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობის მიხედვით 2018 წლის ტოპ 10 კომპანიას შორის ასევე სახელდებიან ჯორჯიან მანგანეზი, ენერგოპრო ჯორჯია, ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერი, ნიკორა ტრეიდი, გეფა, GPC ფარმადეპო, სამედიცინო კორპორაცია ევექსი და შეფასება ჯეო ჰოსპიტალსი. რაც შეეხება ამ კომპანიებში დასაქმებულთა რაოდენობას, როგორც კომპანიათა ვებგვერდზე არის აღნიშნული, მაგალითად ენერგოპროს დასაქმებული ყავს 6000-მდე პროფესიონალი, GVP-ს 3000-ზე მეტი თანამშრომელი და ნიკორა ტრეიდს 5000-ზე მეტი. ჯორჯიან ამერიკან ელოის კი, რომელიც ჯორჯიან მანგანეზს მართავს, დასაქმებული ყავს 6000-მდე ადამიანი. ესეც განახლებული სტატისტიკა. დანარჩენი უკვე ბიზნეს სიახლეებში, რომელსაც სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ და ვიწყებთ. ბაქო თბილისი ბაქოს რეისებს ფრანგული ჩქაროსნული მატარებელი შეასრულებს, როგორც აზერბაიჯანული მედია ქვეყნის რკინიგზის დეპარტამენტზე დაყრდნობით წერს, ბაქო თბილისი ბაქოს მგზავრების გადაყვანა პირველად პრიმა M4 სამგზავრო მატარებლით მოხდება. ქალაქ ზუგდიდის ქალაქმშენებლობითი გეგმის შემუშავების შესახებ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში ხელშეკრულება გაფორმდა და ამ შეთანხმების მიხედვით ქალაქმშენებლობითი გეგმა კონტრაქტორმა კომპანიამ 8 თვის ვადაში უნდა წარმოადგინოს. საქართველოს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარის ინფორმაციით კი დავების საბჭოში საჩივრების სტატისტიკა გასულ წლებთან შედარებით შემცირებულია. სავალუტო ფონდმა სპეციალური ინდექსი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც რეგიონში სოციალური არასტაბილურობა მაქსიმალურ ნიშნულზეა 2014 წლის შემდეგ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებული რეგიონის ეკონომიკური მიმოხილვა აღნიშნავს რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში ბოლო პერიოდში გამართული საპროტესტო გამოსვლების შესახებ ინფორმაციასაც სოციალური არასტაბილურობა ახლო აღმოსავლეთსა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში მზარდია. წაიკითხავთ ანგარიში. საქართველოსთან ერთად ამავე ანგარიში საუბარია საპროტესტო აქციებზე სომხეთში, ყაზახეთში, ალჟირში, სუდანსა და იორდანიაში. თუმცა საავტო ფონდში მიუთითებენ, რომ საქართველოსა და ყაზახეთში ჩრდილოეთ აფრიკასთან შედარებით განსხვავებული სოციალური და პოლიტიკური კონტექსტია. ამ მოვლენების განვითარება ხაზს უსვამს რეფორმების გადაუდებელ აუცილებლობას უფრო მაღალი და ინკლუზიური ზრდის მისაღწევად, აღნიშნულია IMF-ის ანგარიში. ამავე ანგარიში საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში ფისკალური რეფორმების წარმატებაზეც მიუთითებს. რეგიონული ეკონომიკის მიმოხილვის ანგარიშის ერთ-ერთი ნაწილის სახელწოდება საქართველოში ფისკალური რეფორმების გაკვეთილები. და აი ციტატა: საქართველოს ჩაატარა ძირეული რეფორმები ფისკალური პოლიტიკის ეფექტიანობის გასაუმჯობესებლად, ფისკალური ინსტიტუტების გაძლიერებით, კორუფციის შემცირებით და ბიზნეს კლიმატის გაუმჯობესებით. ამ რეფორმებმა განაპირობა ფისკალური შედეგების მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, აღნიშნულია დოკუმენტში. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინფორმაციით 6 სახელმწიფო პროგრამის შესრულება 9 თვის გეგმასთან შედარებით 50%-ზე ნაკლებია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორმა პროგრამის ათვისების მიმდინარე მდგომარეობა გაანალიზა და ამავე უწყების ინფორმაციით 129 პროგრამიდან 17 შემთხვევაში 9 თვის ფაქტობრივი შესრულება შესაბამისი პერიოდის გეგმის 80%-ს ვერ აღწევს. 87 პროგრამის შესრულების მაჩვენებელი კი 80-დან 100%-მდე ინტერვალშია, ხოლო 25 პროგრამის შემთხვევაში ათვისებამ გეგმიურ მაჩვენებელს გადააჭერბა. აუდიტის სამსახურის მონაცემებითვე გადასახდელების მიმდინარე წლის 9 თვის გეგმა 9.5 მილიარდი ლარით არის განსაზღვრული. 9 თვის მდგომარეობით ფაქტობრივმა გადასახდებლებმა კი 9 მილიარდ 300 მილიონი ლარი შეადგინა, ანუ გეგმის 99%. გასული წლის იმავე პერიოდის შესრულების მაჩვენებელს თუ ჩავხედავთ, მაშინ ეს მაჩვენებელი 92%-იანი იყო.
ოროჰესის მცირე ჰიდროსადგური, რომელიც წელს შევიდა ექსპლუატაციაში, წლიურად 6 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. სადგური დმანისის მუნიციპალიტეტში სოფელ ზემო ოროზმანთან მდებარეობს და მისი დადგმული სიმძლავრე 1,25 მეგავატია. სადგურის მშენებლობაში კომპანია მომავლის ენერგია 2 მილიონ 200,000 დოლარი ჩადო, ობიექტზე 5 ადგილობრივი მოსახლეა დასაქმებული. ოროჰესის დადგმული სიმძლავრეა 1,25 მეგავატი. მშენებლობა დაახლოებით 2 მილიონი დოლარი დაჯდა და ეს ჰესი მიაწვდის ქსელს 6 მილიონს კილოვატ-საათ ენერგიას წელიწადის განმავლობაში. ჰესი არის მცირე მოდინებაზე მომუშავე, რომელიც გარემოსთან არის სრულად მეგობრული. ამ ეტაპზე 5 ადგილობრივი არის დასაქმებული უშუალოდ ჰესში, რომლებიც საინჟინრო პროფესიის ასპარეზობის მიზნით გადამზადებული იქნენ. ქალაქ ზუგდიდის ქალაქმშენებლობითი გეგმების შემუშავების შესახებ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გაფორმდა ხელშეკრულება. 9 მილიონიანი პროექტის ფარგლებში კი ქალაქმშენებლობითი გეგმები კონტრაქტორმა კომპანიამ 8 თვის ვადაში უნდა წარმოადგინოს. ამ გეგმის შემუშავების ამოცანები თავის მხრივ განსაზღვრულია და ის გულისხმობს ზუგდიდის მდგრადი განვითარების წინაპირობების შექმნას, სატრანზიტო სატრანსპორტო ნაკადებით გამოწვეული უარყოფითი ზემოქმედების შემცირებას, ადმინისტრაციულ საზოგადოებრივი ცენტრის ფორმირებას და ქალაქის ცენტრალურ უბნებსა და ქუჩების განაშენიანების მოწესრიგებას. ასევე კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დამცავი ზონების დადგენას და საზოგადოებრივი სივრცეების დადგენას, შეზღუდული ტერიტორიული რესურსების ფონზე მზარდი სამშენებლო საქმიანობების მართვას და ტერიტორიების გამოყენების და განაშენიანების განვითარების პრიორიტეტების დადგენას. მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლის გრიგოლ ფერაძის განცხადებით, მშენებლობის კუთხით საჯარო შეზღუდვების სფეროში პრობლემატურ საკითხს ხარისხი წარმოადგენს. გარკვეულწილად ჩვენთან ჯერჯერობით მაინც არ არის ხარისხის პრობლემა ევროპასთან შედარებით. იქიდან გამომდინარე, რომ მშენებლობის ფასები საქართველოში დაბალია, ევროპულ სტანდარტს ხარისხობრივად ვერ ვაკმაყოფილებთ, ამბობს ფერაძე. კითხვაზე არის თუ არა ბიუროკრატიული პრობლემები სახელმწიფო შეზღუდვის კუთხით, ამაზე ფერაძე ამბობს, რომ ბიუროკრატია გარკვეულწილად ყოველთვის ანელებს შეზღუდვის პროცესს, მაგრამ მკაცრ ბიუროკრატიულ მოთხოვნებს თავად დონორებიც აყენებენ. ბიზნესამბუდსმენის აპარატმა 2019 წლის 9 თვეში 129 საქმეზე დაასრულა მუშაობა და საქმეების 68%-ში უწყობებმა აპარატის პოზიციები ნაწილობრივ ან სრულად გაითვალისწინეს. ასეთი არის აპარატის ინფორმაცია, რომელიც 2019 წლის 9 თვეში ბიზნესამბუდსმენის ოფისში მეწარმეების მომართვის საფუძველზე 259 მიმართვას აფიქსირებს და აღნიშნულია, რომ აპარატმა ბიზნესის ინტერესების მხარდასაჭერად 76 შუამდგომლობა, 31 რეკომენდაცია და 30 დასკვნა გააგზავნა. ამ პერიოდში ბიზნესამბუდსმენის აპარატის მიერ გაგზავნილ დასკვნებს შორის არის თამბაქოს კონტროლის შესახებ ბიზნესამბუდსმენის მიერ მომზადებული სამართლებრივი დასკვნები, რომელიც საქართველოს მთავრობამ და პარლამენტმა ნაწილობრივ გაიზიარა და შედეგად თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში და საგადასახადო კოდექსში ბიზნესის ინტერესების გათვალისწინებით შეიცვალა დაჭრილი თამბაქოს აქციზით დაბეგვრასთან, აქციზის გათანაბრებასთან და თამბაქოს ახალი პროდუქტის დეფინიციასთან დაკავშირებული საკითხები. მომავალი წლიდან ქუთაისი ავტომშენებელი ქალაქის სტატუსს იბრუნებს. Made in Georgia კომპანია AI Group ქუთაისში 100 ჰექტარ ფართობზე ინდუსტრიულ კომპლექსს აშენებს, სადაც ელექტრომობილების საწარმოს გარდა იმუშავებს მზის პანელების და სხვა მაღალტექნოლოგიური პროდუქტების საწარმოც. ყველა მათგანი სამუშაობის შემდეგ კი კომპლექსში 3000-მდე კაცი დასაქმდება და როგორც კომპანიაში ამბობენ, 100% ადგილობრივი მცხოვრები იქნება. თელიანი რეორგანიზაცია გაყოფას გეგმავს. ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება კომპანიის 85.8%-იანი ძილის მფლობელმა აქციონერმა საქართველოს კაპიტალმა მიიღო. თელიანი ოპერირებს როგორც ღვინის მწარმოებელი კომპანია, რომლის საკუთრებაშიც არის ღვინის ქარხანა, ვენახები და ღვინის წარმოებასთან და რეალიზაციასთან დაკავშირებული სხვა აქტივები. ამავდროულად თელიანი საკუთრებაშია ინვესტიციები და სხვა კომპანიები, რომლებიც დაკავებულები არიან ღვინის ბიზნესთან პირდაპირ კავშირის არ მქონე სხვადასხვა საქმიანობით, მათ შორის ლუდის წარმოებით, სადისტრიბუციო საქმიანობით, ყავის რეალიზაციით და ასე შემდეგ. თელიანი ამჟამინდელი საქმიანობის ეფექტურად წარმართვის მიზნით კი ჯორჯია კაპიტალში მიღებულია გადაწყვეტილება და ამბობენ, რომ მიზანშეწონილია განხორციელდეს თელიანი რესტრუქტურიზაცია, რომელიც თელიანი გაყოფას მისგან ახალი საწარმოს გამოყოფის გზით გულისხმობს.
Ქვევრის ღვინის წარმოებლები შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკში ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენაში The Artisan Wine Fair-ზე მონაწილეობდნენ. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით საქართველოს და ღვინის 10 მარანი იყო ამ გამოფენაზე წარმოდგენილი. ქართული მეღვინეები კი ამბობენ, რომ გამოფენა წარმატებით მიმდინარეობს და ქართული ღვინის მიმართ ინტერესი დიდია როგორც პროფესიონალების, ისე მომხმარებლების მხრიდან. საქართველოს ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ იაპონიაში ტოკიოში საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე ჯატა ტურიზმ ექსპოზე მიიღო მონაწილეობა და ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ადმინისტრაციასთან ერთად გამოფენაზე აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი, ქუთაისის მერია და 7 ტურისტული კომპანია სასტუმროსთან ერთად იყო წარმოდგენილი. მათივე ცნობით გამოფენის ფარგლებში სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ საქართველოს სტენდთან ტურისტულ პროდუქტებს ადგილზე გაცნობოდნენ. საქართველოდან ჩინეთში სანელებლების ექსპორტი გაიზარდა. ამის შესახებ ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გაავრცელა. ამ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ იანვარ-სექტემბერში ჩინეთში კოჭა, ზაფრანას, ურცის, დაფრის ფოთლის, კარისა და სხვა სანელებლების ექსპორტმა $1,071,200 ამერიკული დოლარი შეადგინა, მაშინ როცა 2018 წლის ამავე პერიოდში $65,300,000 იყო მისი მოცულობა. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ $993,700,000 შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 9%-ით გაზრდილია. აქედან ექსპორტი იყო $2,419,200,000, ხოლო იმპორტი $6,474,500,000 მოცულობის. ამავე პერიოდში სავაჭრო ბრუნვამ კონკრეტულად საქართველოს ჩინეთს შორის $772,378,400 შეადგინა და ამ მხრივ ჩინეთი საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების სამეულში ბოლო პოზიციაზე განთავსდა. ახლა უკვე დრო არის, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას გავეცნოთ. ამ ინფორმაციის მიხედვით ამინდი დღეს ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება და დღის ბოლოს შესაძლებელია ზოგანი იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, იქ როლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ამ ყოველთვის მიუხედავად იმის ფონზე, რომ ნელ-ნელა თანდათან ცივდება, თან ოქტომბერი სრულდება, მაინც საკმაოდ კარგი ტემპერატურა იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით და თითოეულ ქალაქში როგორი ამიდგოლდება, ამას გრაფიკულად დაინახავთ. შემდეგ უკვე გვექნება საშუალება, რომ გადავხედოთ ფრენების განრიგს და პატარა სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით. ტეკეტა მოტორსმა შეკვეთილში სპეც-ტექნიკის პრეზენტაცია გამართა. მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მხარდასაჭერად კომპანიამ ქვეყანაში მსოფლიოში წამყვანი ისეთი კომპანიების ტექნიკა შემოიყვანა, როგორც არის მანი, JBC და ამანი. ამ ღონისძიების მთავარი პარტნიორი ბანკი TBC და TBC ლიზინგია. დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. კამპანია
კომპანიის თეგეტა შენთან ერთად ბიზნესისთვის ფარგლებში თეგეტა მოტორსმა შვილობილ კომპანიებთან, თეგეტა ტრაკ ენდ ბასთან და თეგეტა კონსტრაქშენ ეკვიპმენტთან ერთად შეკვეთილში მასშტაბური ღონისძიება სპეც-ტექნიკის დღეები გამართა. კომპანია შვილობილ კომპანიებთან ერთად არაერთი წელია ოპერირებს სპეც-ტექნიკის მიმართულებით და ხელს უწყობს ადგილობრივი პროექტების განხორციელებას. აქტიურად თანამშრომლობს ყველა იმ მსხვილ ადგილობრივ და საერთაშორისო კომპანიასთან, რომლებიც სახელმწიფო მნიშვნელობის ინფრასტრუქტურულ პროექტებს ახორციელებენ. ამ თანამშრომლობის ფარგლებში კონტრაქტორი კომპანიები ჰოლდინგის მიერ შეთავაზებული მსოფლიოს წამყვანი პრემიუმ ბრენდების პროდუქციით და მათი შემდგომი მომსახურებით სარგებლობენ. ჩვენი შვილობილი კომპანიები, თეგეტა ტრაკ ენდ ბასი და თეგეტა კონსტრაქშენ ეკვიპმენტი სატვირთო და სპეც დანიშნულების ტექნიკის მიმართულებით ჩვენს მომხმარებლებს თავაზობენ ისეთი მსოფლიო ბრენდების გაფართოებულ ასორტიმენტს, როგორიც არის მაგალითად გერმანული მანი ან JCB ბრიტანეთიდან. გარდა ასორტიმენტისა, ჩვენს მომხმარებლებს ვთავაზობთ საინტერესო სიახლეებს ტექნიკის შეძენისთვის დამხმარე ფინანსური ინსტრუმენტების თვალსაზრისით, როგორც არის მაგალითად სალიზინგო მომსახურება. მინდა გითხრათ ასევე, რომ თეგეტა ჰოლდინგისთვის ზოგადად კომერციული ტრანსპორტის მიმართულებით განვითარება გახლავთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული პრიორიტეტი, რითაც ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ მონაწილეობას დღეს ქვეყანაში მიმდინარე მსხვილი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარების მხარდასაჭერად. სპეც-ტექნიკის დღეებზე წარმოდგენილი იყო გერმანული უმსხვილესი ბრენდი მენი და ბრიტანული ნომერ 1 სამშენებლო ტექნიკის ბრენდი JCB-სა და საგზაო ტექნიკის და ასფალტის ქარხნების შვეიცარიული მწარმოებელი ამანის პროდუქცია. ღონისძიების პირველი ნაწილი შედგა სამშენებლო ობიექტზე, სადაც სტუმრებს საშუალება მიეცათ ადგილზე ენახათ სპეც-ტექნიკის მუშაობა, შეეფასებინათ მათი შესაძლებლობები და უპირატესობები. თეგეტა ჯგუფში შემავალმა კომპანიებმა, თეგეტა ტრაკ ენდ ბასმა და თეგეტა კონსტრაქშენ ეკვიპმენტმა დაორგანიზეს უპრეცედენტო მასშტაბის ღონისძიება, რომელიც მოიცავდა როგორც ტექნიკის დემო შოუს, ჩვენებას, სიახლეების გაცნობას, ასევე პრეზენტაციების ნაწილს, რომელშიც ჩვენმა კომპანიამ ყველა ქართულ წამყვან სამშენებლო, საგზაო თუ სხვა სექტორის წარმომადგენელ კომპანიებს გააცნო სიახლეები, ახალი სერვისები, ახალი პროდუქტები და კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა იმისკენ, რომ საქართველოში დაინერგოს ჩვენი სტრატეგიული ბრენდების, JCB-ს, მანის და ამანის წარმოების ტექნიკა. სპეც-ტექნიკის დღეების მეორე ნაწილი დაეთმო პრეზენტაციებს. ამავე ნაწილში პრეზენტაციით წარსდგა თეგეტა აკადემია. აკადემიის მთავარი მისიაა შექმნას ტრენინგების ისეთი პლატფორმა, რომლითაც აამაღლებს სხვადასხვა კომპანიების და მათი თანამშრომლების ცოდნას, მათ შორის სპეც-ტექნიკისა და მისი გამოყენების მიმართულებით. ღონისძიების მთავარი პარტნიორი TBC ბანკი და ლიდერი სალიზინგო კომპანია TBC ლიზინგი იყო, რომლის წარმომადგენლებმაც მიწვეულ სტუმრებს გააცნეს კომპანიის სტრატეგია და ახალი პროდუქტები. ქვეყანაში გაიზარდა ლიზინგის პროდუქტის მოთხოვნილება, ბიზნესმა გაიგო ამ პროდუქტის შესახებ და ჩვენ პარტნიორთან ერთად, ჩვენი კომპანია TBC ლიზინგი და ჩვენი პარტნიორი ერთად ვაკეთებთ საინტერესო პროდუქტებს და სამომავლოდაც შევუწყობთ ხელს ბიზნესს ჩვენი პროდუქტებით. სტუმრებს ასევე საშუალება მიეცათ გაცნობოდნენ კომპანიისა და მასში შემავალი ბრენდების სიახლეებს, ინოვაციებსა და ტექნოლოგიურ შესაძლებლობებს. თეგეტა მოტორსი შვილობილ კომპანიებთან ერთად არაერთი წელია ოპერირებს სპეც-ტექნიკის მიმართულებით და ხელს ადგილობრივი პროექტების განხორციელებას უწყობს ამით და აქტიურად თანამშრომლობს ყველა იმ მსხვილ ადგილობრივ და საერთაშორისო კომპანიასთან, რომელიც ახორციელებენ სახელმწიფო მნიშვნელობის ინფრასტრუქტურულ პროექტებს მათ შორის. წლევანდელი პრეზენტაცია რით იყო გამორჩეული და რა სიახლეები წარადგინა თეგეტას პარტნიორმა TBC ლიზინგმა, ამას დაწვრილებით უკვე სტუმრები მოგვიყვებიან. სტუდიაში ირაკლი ხატიაშვილს, TBC ლიზინგის კომერციულ დირექტორს და გიორგი ბერიძეს, თეგეტა ტრაკ ენდ ბასის თეგეტა კონსტრაქშენ ეკვიპმენტის კომერციულ დირექტორს მასპინძლობთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ პრეზენტაციით, რომელიც შეკვეთილში გაიმართა. ყოველწლიური პრეზენტაცია ფაქტობრივად რამდენიმე ჯერ უკვე ის იყო. წელს რა იყო სიახლეები, რა იყო განსაკუთრებული, რაც თქვენ პარტნიორებს, მომავალში პარტნიორებს, დაინტერესებულ ადამიანებს წარუდგინეთ, რა სიახლეებია კომპანიას იმ საკმაოდ ხმაურიანი და სახელოვანი ბრენდების მიღმა, რა არის სიახლე და ახალი? პირველ რიგში გამოვყოფ იმას, რომ ეს ღონისძიება იყო უპრეცედენტო თავისი დასწრების კუთხით. 160 ადამიანზე მეტი დაესწრო, რაც გულისხმობს იმას, რომ ინფორმაცია მაქსიმალურად იყო მიწოდებული, ასე ვთქვათ, ყველა წამყვანი კომპანიისადმი. რაც შეეხება იმ ნაწილს, თუ რას მოიცავდა ზოგადად პრეზენტაციები, ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ყველა შეეძლო ლაივ რეჟიმში, ასე ვთქვათ,
ენახა ტექნიკის შესაძლებლობები და უპირატესობები და ასევე პრეზენტაციების ნაწილში კონკრეტულად შეეტყო ინოვაციების, სიახლეების, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მიერ შეთავაზებული ახალი პროდუქტების შესახებ გაიგო ინფორმაცია, რაც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მათთვის და რაც ხელშეუწყობს იმას, რომ საქართველოში დაენერგოს არა მხოლოდ სტანდარტული, არამედ უფრო მეტი ინოვაციური ახალი პროდუქტი, რაც საბოლოო ჯამში ხელშეუწყობს ჩვენთან შესრულებული პროექტების, ასე ვთქვათ, ხარისხის აწევას. მათ შორის იგულისხმებიან საერთაშორისო კომპანიები და ქართული კომპანიები, რომლებიც საქართველოში ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე მუშაობენ, იმიტომ რომ ტექნიკა ადგილობრივი დახმარებით აქვთ ხოლმე მათ შევსებული. დიახ, თავარი ასე ვთქვათ, მესიჯი ჩვენი ამ კამპანიის თეგეტა შენთან ერთად ბიზნესისთვის იყო ის, რომ ჩვენ არა მარტო ტექნიკაზე ქონოდა საუბარი, არამედ კომპლექსურად საბოლოო მიზანი, რაც არის ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტების სწრაფად რეალიზება, ამისთვის რა არის საჭირო, რა მოქმედებები, ფაქტიურად რჩევის დონეზეც იყო ეს ყველაფერი, კომპლექსურად მივდექით ამ საკითხს და ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებლებს და არა მხოლოდ კონკრეტული ტექნიკის კონკრეტული მოდელი. რაც მათთვის საინტერესო აღმოჩნდა. თქვენთვის ეს კიდევ ერთი და შემდეგი ეტაპია, რომელიც ამ წლების განმავლობაში თეგეტას ფარგლებში სხვა კომპანიებთან თანამშრომლობისათვის დადგა, მაგრამ თქვენს ყავთ პარტნიორები, რომლებიც ამ შედეგამდე მიიყვანა რეალურად კომპანია. ეს არის მათ შორის TBC ლიზინგის დახმარებით განხორციელებული შემდეგი ეტაპი. რა ტიპის ურთიერთობაზე არის საუბარი? მოდით ისევ თქვენ მითხარით პირველ რიგში, რატომ აარჩიეთ TBC ლიზინგი, რა იყო ამ პარტნიორობაში ჩადებული და დღეს რა ეტაპზეა ეს ურთიერთობა? აღნიშნავ იმას, რომ ჩვენ და TBC ლიზინგს გვაქვს ძალიან ბევრი საერთო და მთავარი რაც არის საერთო ის არის, რომ ჩვენ ორივე ბაზარზე ვართ ლიდერები, რაც საკმაოდ კარგ კოოპერაციაში გადაიზარდა, ჩვენ კარგად გვესმის მომხმარებლის და ვქმნით ისეთ პროდუქტებს, შეგვიქმნია და ვაპირებთ, ასე ვთქვათ, გაჩერებას არ ვაპირებთ ამ კუთხით, რაც რეალურად ძალიან საინტერესოა კლიენტებისთვის, მაგალითისთვის ჩვენ ვაანალიზებთ იმას, რომ უმეტესობა კომპანიების რეინვესტირებას ახდენს თანხების პროექტებში და თავისუფალი თანხები დეფიციტურია ჩვენ ბაზარზე. ამიტომ ჩვენ მოვიფიქრეთ ის, რომ ხელი შევუწყოთ ამ მიმართულებით, სპეც-ტექნიკის მიმართულებით ამ კომპანიებს და არაერთი მიმდინარე აქცია გვაქვს ამ წუთას. შედეგების კუთხით ძალიან კარგი შედეგები გვაქვს და კლიენტების კმაყოფილების და ლოიალურობის დონემ ძალიან აიწია აი ამ კოოპერაციის საფუძველზე. დანარჩენს დეტალურად ინვესტირება და ზოგადად თანხების საჭიროება არა მხოლოდ თქვენი მიმართულებით, არის ამ შემთხვევაში ერთ კონკრეტულ მიმართულებაზე, იმიტომ რომ ბევრ სხვა მიმართულებაზე აქვს TBC ლიზინგს ურთიერთობა, მაგრამ თქვენ მინდა ამ შემთხვევაში გააკეთოთ განმარტება და გამოხმაურება ერთგვარი, რომ თქვენთვის ზოგადად ლიზინგზე ძალიან დიდია მოთხოვნა და მით უმეტეს, როცა პირობები კომპანიებისათვის არის ისეთი მომხმარებელი, როგორც ვთქვათ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო ნახსენები. თქვენთვის რატომ იყო საინტერესო ამ მიმართულებით მათ შორის ჩართულობა, რა ტიპის თანამშრომლობაზე არის საუბარი და რამდენად მოთხოვნადი არის ასეთ მსხვილმასშტაბიან ბიზნესის მხრიდან ლიზინგით ოპერირების განხორციელებაზე. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადოთ თეგეტას ასეთი კარგი ღონისძიების ჩატარებისათვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია აღნიშნული ღონისძიება, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ლიდერ კომპანიას ბაზარზე გაგვაჩნია პასუხისმგებლობა ლიზინგის როგორც პროდუქტის განვითარების. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, როდესაც ორი კომპანია ამ დონეზე თანამშრომლობს, როგორც გიორგი აღნიშნა, საკმაოდ მრავალწლიანი თანამშრომლობა გვაქვს ჩვენ და ერთმანეთის განვითარებაში და გაზაში დიდი როლი გვაქვს შეტანილი. იმდინარე ეტაპზე მოკლედ რა ვთქვი, დაახლოებით 30% TBC ლიზინგის სამშენებლო სექტორის გაყიდვები ხორციელდება თეგეტას დახმარებით და პირიქითაც. რაც შეეხება პროდუქტების განვითარებას, თვლით, რომ ჩვენი თანამშრომლობა უფრო შეუწყობს ხელს, რომ ხალხმა სწორად გაიგოს რა არის ლიზინგის საჭიროება. რომ ეს ბიზნესი ვითარდება, იზრდება, მოთხოვნა იზრდება. ამის მარტივი მაგალითია ის, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენი დავანდება სალიზინგო პორტფელიოში საშუალოდ 40% იზრდება. ბოლო 2 წლის შედეგი. საშუალო. წლის საშუალო ბოლო 2 წლის განმავლობაში. არჩევნებრივი შედეგი ქონია. კი, ნებისმიერ სხვა ფინანსური ინსტიტუტზე რა განაპირობებს ამ ყველაფერს? რატომ არის მომხიბვლელი და საინტერესო? რა უპირატესობა აქვს თქვენი გადმოსახედიდან? ჩემი გადმოსახედიდან და ზოგადად მარტო ჩემი გადმოსახედიდან არა, ალბათ ის არის, რომ აქ პირველ რიგში სპეციალისტები არიან შეკრებილი ორივე კომპანიაში, რომლებიც ზუსტად იციან რა უნდა მომხმარებელს.
შემუშავებული გვაქვს სწრაფი პროდუქტები, რომლების საშუალებითაც კომპანიას საშუალება აქვს რამოდენიმე საათში თუნდაც ერთ დღის განმავლობაში გამოიყვანოს საკმაოდ ძვირადღირებული ტექნიკა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციისგან და ამისათვის არ არის დამატებითი რაღაც საჭიროებები, თქვა იგივე იპოთეკით დატვირთვა ქონების ან რაღაც მსგავსი რაღაცეები. თავად ამ კომპანიის თქვათ გამოცდილებას, პორტფოლიოს ამოწმებთ და ეს განაპირობებს რეალურად ასეთ სწრაფ ურთიერთობას თუ როგორ ხდება? ნუ არის ესეთი პროდუქტები, სადაც ძალიან ბევრი შემოწმება სიტყვაზე არ ხდება და ხელმისაწვდომობა ძალიან მარტივია. ნუ აქ როგორც გიორგიმ აღნიშნა, გვაქვს აქციები, როდესაც თუ klienti ან მომხმარებელი უბრალოდ რაღაც პირობებს, კონკრეტულ პირობებს აკმაყოფილებს, ვიცით მის საქმიანობის შესახებ, გვაქვს საერთო ინფორმაცია, იმიტომ რომ ასეთ ამ სფეროში კომპანიები, ახალი კომპანიები ყოველ დღეს არჩდებიან და გვაქვს მათი საქმიანობის ისტორია, ძალიან მარტივად შეგვიძლია დავეხმაროთ klients ახალი აქტივის დაფინანსებაში. 40 წლიანი ზრდა არ არის პატარა რიცხვი და არ არის პატარა შრომის შედეგი, დარწმუნებული ვარ. როგორ განსხვავდება შეთავაზებები, რა აქციები შეიძლება იყოს, თქვათ, სხვადასხვა ტიპის კომპანიებისათვის შეთავაზებული თქვენი მხრიდან? პირველ რიგში 40%-იან ზაზე აღნიშნავ იმას, რომ მართალია კაი შედეგია, უფრო ამას მივაწერდი ბაზრის განვითარებას ახლა ამ ეტაპზე. ჩვენთვის ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად სასტარტო იყო შედარებით ბოლო პერიოდში უფრო აქტუალური გახდა ლიზინგის პროდუქტი და ჩვენ როგორც ლიდერ კომპანიას, ასევე ჩვენ კოლეგ კომპანიებს გვაქვს პასუხისმგებლობა ბაზრის ცნობიერების ამაღლებაზე. შესაბამისად, დარწმუნებული ვართ, რომ ეს პარამეტრები რაღაც პერიოდის განმავლობაში შენარჩუნდება. მეორე შეკითხვა შემახსენეთ? რა პირობებს თავაზობთ და რა აქციებს იმისათვის, რომ მათ შორის აი იგივე ინფორმირების ნაწილში იყოს კომპანიებისათვის ადვილად გასაგები, რა სარგებლის მიღება შეუძლიათ ამ პროდუქტის გამოყენებით? აქციებს რაც შეეხება, ამ აქციებში შედის ისეთი რაღაცები, როგორც შეიძლება იყოს 0%-იანი თანამონაწილეობა, როგორც გიორგიმ აღნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც კომპანია მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებში და არა მარტო ამ შემთხვევაში ნაღდი ფულის აკუმულირება და ამ ფულის პროექტებში მიმართა. შესაბამისად, გვაქვს ისეთი აქციები, როგორც არის 0%-იანი თანამონაწილეობა და მსგავსი სხვა აქციები. ამის მიღწევა მოხერხდა მხოლოდ თეგეტა ჯგუფთან თანამშრომლობით. ამას ახლა მარტო TBC ლიზინგი თავის თუ ვერ შეთავაზებდა. შესაბამისად, კოოპერაციის შედეგია. თქვენთვის რა უპირატესობა არის, როდესაც იგივე ასეთი აქციებით აქვს შესაძლებელი თქვენს პოტენციურ პარტნიორს დაინტერესებულ ადამიანს, რომ ფაქტობრივად 24 საათში მან საჭიროების შემთხვევაში ერთის მხრივ მიიღოს საჭირო ტექნიკა და მეორეს მხრივ ეს ნიშნავს, რომ პროექტები, რომელიც თქვათ მათი მხრიდან არის განსახორციელებელი, არ შეფერხდეს და შეასრულონ ვადები იქნება ეს ხარისხი თუ ასე შემდეგ ყველა პარამეტრის დაცვით. თქვენთვის რა სარგებელს იძლევა? ჩვენთვის თეგეტა ჯგუფისთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ პირველ რიგში მოусმინოთ მომხმარებელს და გავიგოთ თუ რა სჭირდება მას. ასე ვთქვათ, ბაზრის ანალიზმა აჩვენა ის, რომ ჩვენთან, ასე ვთქვათ, როდესაც სწრაფად ხდება განვითარება, ბაზრის ინფრასტრუქტურულ პროექტებში ვადები საკმაოდ შეზღუდული არის, მნიშვნელოვანია უკავშირი კლიენტთან 24 საათის განმავლობაში, იგივე 48 საათის განმავლობაში და ჩვენ გვეძებდით ასე ვთქვათ პარტნიორს, რომელიც ასე ვთქვათ აყვებოდა და მივიყვანდით, დავხვეწავდით ამ პროდუქტს. საკმაოდ კაი ოპერაცია გვაქვს ჩვენს და TBC ლიზინგს ამ კუთხით და საბოლოო ჯამში მივედით იმ შედეგამდე, რომ სამხრივი ინტერესი არის TBC ჯგუფი, თეგეტა ჯგუფი და კლიენტი, მაყოფილების დონე არის მაღალი, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებული ტექნიკის, ასე ვთქვათ, შეძენა გახდა შესაძლებელი თუნდაც 0%-იანი თანამონაწილეობის შემთხვევაში. კომპანიები, რა თქმა უნდა, თავის თავზე იღებენ მათ შორის თეგეტაც რისკებს და ჩვენ ვაანალიზებს იმას, რომ გონივრული რისკის გარეშე ფაქტიურად ბაზარზე ოპერირება და გაზრდა ბაზარზე შეუძლებელია. ჩვენ გვესმის ის, რომ ჩვენი რეგიონი არის სტრატეგიული და ქვეყნის, ასე ვთქვათ, განვითარებაში, აი ამ კუთხით საუკეთესო, ასე ვთქვათ, ნაბიჯი გადავდგით, ჩვენ ასე ვთვლით და შედეგები უკვე სახეზე არის, იქიდან გამომდინარე, რომ რამდენი კომპანია ყავთ პორტფოლიოში ამ მიმართულებით თანამშრომლობის ფორმატით? გულისხმობ ჩვენ ბრენდებს, რომელსაც წარმოვადგენთ? დიახ. ჩვენ ყავს ზოგადად თეგეტა ჯგუფში 300 ბრენდზე მეტი შედის, თუმცა ყველა არ არის, რა თქმა უნდა, სამშენებლო ტექნიკის მწარმოებელი. კონკრეტულად სამშენებლო ტექნიკის და საგზაო ტექნიკის კუთხით ჩვენ გამოყავით 3 ბრენდი, ეს არის MAN, გერმანული, ასე ვთქვათ, უმსხვილესი კომპანია, JCB, ნომერი 1 ბრენდი, ინგლისური, ბრიტანული
და ამანი, რომელიც საგზაო ტექნიკის და ასფალტის, ბეტონის ქარხნების კუთხით არის მსოფლიოში ლიდერი კომპანია. და ამ კომპანიების წარმოებულ ტექნიკაზე ვრცელდება ყველა ის პირობა, რომელზეც ახლა საუბრობდით. შეგვიძლია ასეც ვთქვათ, კი ბატონო, თუმცა განსხვავდება, რა თქმა უნდა, პროდუქტის მიხედვით შეთავაზებაც. იქიდან გამომდინარე, თავისთავად, იმიტომ რომ გააჩნია რაზე არის საუბარი. როგორც ვიცი, ამ პრეზენტაციაზე წეგანაც ვახსენ, რომ იყო თქვენი მხრიდანაც პრეზენტაცია გაკეთებული, სამომავლო გეგმებზე მინდა კითხოთ, თანამშრომლობის განვითარების ეტაპებზე, რა გეგმები გაქვთ, რა იყო შეთავაზებული თქვენი მხრიდან ადგილზე უკვე პოტენციურად იმ ადამიანებისთვის, ვინც შეიძლება რომ ამ სამხრივი თანამშრომლობის მესამე მხარე გახდეს. როგორც გიორგიმ აღნიშნა, გარკვეულ მოდელებზე პერიოდულად სხვადასხვა შეთავაზებები გვაქვს და უახლოეს მომავალში რა აქციასაც ვაპირებთ იმის ანონსება მოხდა. ჩვენც გვითხარით. გიორგი გვეტყვის კონკრეტულად რომელი ტექნიკის ფარგლებში იქნება ეს რაღაც შეთავაზები, მაგრამ კონკრეტულად ჩვენი მხრიდან წარმოდგენილი იყო ბაზრის ხედვა, განვითარების ტენდენციები, საით მივდივართ და გონია რომ მომავალ წელს დის ტემპი შენარჩუნდება აუცილებლად, შეიძლება უფრო მეტიც იყოს ვიდრე წინა წლების განმავლობაში. აქედან გამომდინარე ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან დავაფიქსირებთ საუბა, დარგში მოღვაწე ყველა ლიდერი კომპანიის მიმართ, რომ მზად ვართ მათთან ვითანამშრომლოთ და მუდმივად სრულნავთ პროდუქტების განვითარებაზე, რომ მათ უფრო ახალი ინოვაციური პროდუქტები შევთავაზოთ. კონკრეტულად არ ვიცი, ჯერ შეგვიძლია თუ არა იმ აქციების დაანონსება, რაც ახლა მომავალში ვაპირებთ. მე რაც შემიძლია რომ შეგვირდეთ, იმდინარეთ გვაქვს MAN-ის კუთხით აქცია, რომელიც გულისხმობს 0%-იან თანამონაწილეობას. 0%-დან იქნება, ასე ვთქვათ, თანამონაწილეობა. შემდეგ სერვისი, ასე ვთქვათ, ზეთის შეცვლის 1 წლის განმავლობაში იქნება უფასოდ ჩვენი მოხმარებლებისთვის. გარდა ამისა, კლიენტებს თავაზობთ VIP ტურს მიუნხენში, რომ თავის თვალით ნახონ თუ როგორ ხდება წარმოება ამ ტექნიკის. შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ უახლოესი 1 კვირის განმავლობაში ჩვენ გვექნება აქცია ძალიან საინტერესო JCB-ს მიმართულებით, რაც გულისხმობს იმას, რომ გამარტივდება ყველაზე საქართველოში პოპულარული ტექნიკის შეძენა. კონკრეტულ აქციის პირობებს ამ მომენტისთვის ხვეწავთ და პირდებით რომ ძალიან საინტერესო იქნება. საქმიანი ადამიანებისთვის თვალმისადევნებელი ამბებია ნამდვილად. წარმატებას გისურვებთ, ველოდებით სიახლეებს, მით უმეტეს რომ ამდენი აქცია გაქვთ დაგეგმილი და ძალიან საინტერესო იქნება შეჯამება ამ კოოპერაციამ, თქვათ, რაღაც პერიოდის შემდეგ როგორი შედეგი გამოიღო. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ირაკლი ხატიაშვილს, TBC ლიზინგის კომერციულ დირექტორს და გიორგი ბერძეს, თეგეთა Truck and Bus და თეგეთა Construction Equipment-ის კომერციულ დირექტორს მას მისვლობდით საქმიანი დილის ეთერში. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებულ რეგიონის ეკონომიკის ანგარიშში საუბარია ჩინეთის ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებზე, რასაც შესაძლოა ახლო აღმოსავლეთსა და ცენტრალური აზიის ქვეყნებზე გავლენა ჰქონდეს. დოკუმენტში წაიკითხავთ, რომ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო პროდუქტის სპილენძის მადნებია, მსოფლიო ბაზარზე პროდუქციის მსხვილი შემწყდებელი კი ჩინეთი. ჯანდაცვის სამინისტრო პაციენტის სამედიცინო ელექტრონული ბარათის შექმნას აანონსებს. ამასთან დაკავშირებით მინისტრმა ჯანდაცვის მიმართულებით დაგეგმილი რეფორმების პრეზენტაციაზე თქვა და ტექნიკურ სიახლეებზე საუბრისას აღნიშნა, რომ პაციენტის სამედიცინო ელექტრონულ ბარათზე ადამიანის სრული სამედიცინო ისტორია შეინახება. ბიზნესამბუდსმენის აპარატის ინფორმაციით, მათ 9 თვეში 129 საქმეზე მუშაობა დაასრულეს. სურსეთის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ალკოჰოლური სასმელების ბაზრის კონტროლის ფარგლებში 2018-2019 წლებში 160 ნიმუშია შემოწმებული, საიდანაც 14 შემთხვევაში შეუსაბამობები დაფიქსირდა. ერთი თვის განმავლობაში ბორჯომ ბაკურიანის მიმართულებით ეგრეთ წოდებული კუკუშკის მოძრაობა შეზღუდული იქნება. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოება კი 2020 წლის მარტში დაიწყება. ტავ-ჯორჯიას გენერალური მენეჯერის მოადგილე თეა ზაქარაძე ამბობს, რომ საბოლოო პროექტზე დასტური ჯერ მიღებული არ აქვს, თუმცა მანამდე ბათუმის აეროპორტის მმართველ კომპანიას პროექტში გარკვეული დეტალების კორექტირება მოუხდება. ეკონომიკის მინისტრმა ტავ-ჯორჯიას ხარვეზების გამოსწორება დაავალა. ნათია თურნავამ შენიშვნებით თბილისის აეროპორტის მმართველ კომპანიას ადგილზე მისვლის შემდეგ უკვე წერილობით და სატელევიზიო კომენტარით გააცნო. ნათია თურნავას თქმით, საქართველოს ტურისტულად ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ბაზარი და ქვეყანა და პირველ რიგში სწორედ აეროპორტებმა უნდა წარმოაჩინოს რეალური სახე, რომლითაც სტუმრებს ვეგებებით.
ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ბოლო წლებში იმისთვის, რომ ჩვენი აეროპორტი იყოს უფრო მორგებული, უკეთეს სერვისის მიწოდების თვალსაზრისით, მაგრამ ეხლა დავათვალიერე კიდევ ერთხელ და ძალიან ბევრი პრობლემაა, რომელიც არის აღმოსაფრქველი და კარგია, რომ ტავ მენეჯმენტი ამას ხედავს და ამაზე იმუშავებს. ჩვენ დავგეგმეთ აქ კონკრეტული ღონისძიებები, მივეცით გარკვეული ვადა და ამ ვადის გასვლის შემდეგ ისევ მოვალ აქ და ისევ გადავამოწმოთ, რამდენად სრულდება ეს ყველაფერი. მედიის საშუალებით ეკონომიკის მინისტრ ტავ-ჯორჯიადან გამოეხმაურნენ. როგორც თია ზაქარაძე აღნიშნავს, თებერვლის ბოლომდე ყველა მიმდინარე თუ დაგეგმილი სარემონტო სამუშაოები დასრულდება. რაც შეეხება კონკრეტულ რეკომენდაციებს, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან იყო, ეს სველი წერტილების განახილებას ეხებოდა. ამასთან დაკავშირებით ზაქარაძე ამბობს, რომ სარემონტო სამუშაოები ამ მიმართულებით უკვე დაწყებულია. ერთი თვის წინ ეკონომიკის სამინისტროში სხვა მრავალ საკითხთან ერთად ჩვენ გავიარეთ ასევე აეროპორტის ინფრასტრუქტურის თემებიც, რის შემდეგაც ქალბატონი ნათია ეწვია თბილისის საერთაშორისო აეროპორტს. გეტყვით და ყველას მოგეხსენებათ ალბათ, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტი გაიხსნა 2007 წლის თებერვალში, შესაბამისად, რა თქმა უნდა, არის პატარა ხარვეზები, რაზეც ვისაუბრეთ მინისტრის ვიზიტის დროს. უმთავრესი ხარვეზი, რაც ქალბატონმა ნათიამ დააფიქსირა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, ეს არის სველი წერტილები და სველ წერტილებთან დაკავშირებით ჩვენ ასევე ეკონომიკის სამინისტროშიც უკვე ჰქონდა ნასაუბრები, ესე ვთქვათ, და უკვე დაწყებული ჰქონდა სარემონტო სამუშაოები. გარემონტდება რამოდენიმე სველი წერტილი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, რა თქმა უნდა, პერიოდულად ეს რემონტი ისედაც ხდება. რაც შეეხება რესტორნებს, ეკონომიკის სამინისტროს პრეს-რელიზში მრავლობით რიცხვშია ნათქვამი რესტორნები. სავარაუდოდ გაეპარათ ეს შეცდომა, იმიტომ რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, როგორც მოფრენის, ასევე გაფრენის ტერმინალში ყველა კვების ობიექტი არის განახლებული და ყველა კვების ობიექტი არის ახალი. დარჩენილია ერთადერთი კვების ობიექტი სარეჟიმო ტერიტორიაზე, ბირპორტი, რომლის პროექტიც უკვე 2 თვეა მიმდინარეობს მუშაობა პროექტზე და თებერვლის ბოლოს ვაპირებთ, რომ ეს კვების ობიექტი დასრულდეს. ასევე ვაპირებთ, რომ თებერვლის ბოლომდე დასრულდება ის მიმდინარე რემონტები, რაც დაგეგმილი იყო და რაც გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, ოჯახებს, რომლებსაც სოციალური დახმარება პროგრამულად შეუწყოთ, მაგრამ სოციალური სტატუსის შესაბამებამ დახმარება 2 თვის განმავლობაში აღუდგებათ. მინისტრმა აღნიშნა, რომ სოციალური დახმარების კონტროლი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. შესაძლებლობა სოციალური დახმარების კონტროლი განახლდა არა 6 თვის წინ, არამედ აგვისტოს თვეში. ეს პროცესი უწყვეტად მიმდინარეობს და მომდევნო 2 თვის მანძილზე ყველა იმ ოჯახს, რომელსაც პროგრამულად შეუწყდა სოციალური დახმარება, მაგრამ მას შეესაბამება ის სტატუსი, რომელსაც ის ფლობს, აღუდგება სოციალური დახმარება. ბაქო-თბილისი ბაქოს რეისებს ფრანგული ჩხაროსნული მატარებელი შეასრულებს. აზერბაიჯანული მედია ქვეყნის რკინიგზის დეპარტამენტზე დაყრდნობით წერს, რომ ბაქო-თბილისი ბაქოს მგზავრების გადაყვანა პირველად პრიმა M4-ის სამგზავრო მატარებლით მოხდება. მათი ინფორმაციით ამ დრომდე მოქმედებაში მყოფ მატარებლებს, რომლებიც 70-იან წლებშია წარმოებული, სატვირთო გადაზიდვებისათვის გამოიყენებენ. აზერბაიჯანულ რკინიგზას და ფრანგულ კომპანია Alstom ტრანსპორტს შორის ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება 2014 წლის 12 მაისს გაფორმდა. დოკუმენტის თანახმად აზერბაიჯანმა ფრანგებისგან 50 ლოკომოტივი უნდა შეიწინოს. დავების საბჭოში საჩივრების სტატისტიკა გასულ წლებთან შედარებით იკლებს. ამის შესახებ საქართველოს სახელმწიფო შეტყიდვების სააგენტოს თავმჯდომარემ ლევან რაზმაძემ განაცხადა. მისი თქმით, დავების შემცირება იმან განაპირობა, რომ საჩივრების გაფილტრვა ხდება და პირები შურისძიების მიზნით ვეღარ ასაჩივრებენ ტენდერებს. დარჩა ის საჩივრები, რომლებიც რეალურ განხილვას ექვემდებარება, ამბობს რაზმაძემ. ჩვენი შემოთავაზებით სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს კერძო სექტორში დასაქმებულის დეკრეტული შვებულება ხელფასის 80%-ით და არა ერთჯერადი 1000 ლარით. ამასთან დაკავშირებით უმრავლესობის დეპუტატმა დიმიტრი ცქიტიშვილმა გააკეთა განცხადება. ის ამბობს, რომ აქვს თუ არა სახელმწიფოს ამის რესურსი, ეს კონსულტაციების საგანი არის. ცქიტიშვილის ინფორმაციით, ცვლილებები საჯარო სექტორში დეკრეტული შვებულების ანაზღაურების მოდელს და მექანიზმს არ ეხება. გარდა იმისა, რომ ემატება მამის შვებულების კომპონენტი.
კიდევ ერთი განცხადება, რომელიც ქიტიშვილმა გააკეთა ორი სამსახურის თემას ეხება და ის ამბობს, რომ ახალი შრომის კოდექსში ორ სამსახურში მუშაობას არ კრძალავს. ეს არის არასწორი ინტერპრეტაცია. ამბობს, რომ შესაძლებელია ასეთი აკრძალვა მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არსებობს რისკის შემცველი სამსახური ან მესამე პირების უსაფრთხოების ან ჯანმრთელობის რისკი. რაც შეეხება კანონპროექტის წარდგინებას, ქიტიშვილის ინფორმაციით, კანონპროექტი პარლამენტს სავარაუდოდ ნოემბრის შუა რიცხვებში წარდგინებაში. გახსენებთ, რომ პირველადი ვერსიით, სულ რამდენიმე დღის წინანდელი ვერსიით, ამ კანონპროექტის წარდგინება ამ თვის ბოლოს უნდა მომხდარიყო. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტისაგან მხარდაჭერილია ინიციატივა, რომელიც ერთჯერადად ტაქსის მძღოლებს ჯარიმებისაგან გაათავისუფლებს. ამ ერთჯერადი ხასიათის დროებითი და განსაკუთრებული ღონისძიების შედეგად 1 ოქტომბერს ადმინისტრაციულ სახელდადებული პირები გათავისუფლდებიან ჯარიმის და შესაბამისი საურავის გადახდისაგან და ეს შეეხება 707 ადამიანის ჯამში. ჯამური თანხა კი იქნება 89,900 ლარი. კანონი გამოქვეყნებისთანავე უნდა ამოქმედდეს. კიდევ ერთი კანონი, რაზეც დეპუტატები იმსჯელებენ, ეს აზარტული და მომგებიანი თამაშების რეკლამის აკრძალვას ეხება და საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტს ქართული ოცნებიდან წამოსული დეპუტატები მიმართავენ. იკრძალება ამ კანონპროექტით აზარტული თამაშების სატელევიზიო და რადიო, ინტერნეტ და გარე რეკლამა, აკრძალვა კი მოიცავს სატრანსპორტო საშუალებებზე რეკლამის განთავსებასაც. ასევე კანონპროექტით აკრძალული იქნება აზარტული ან მომგებიანი თამაშებისათვის გაკუთვნილ შენობა ნაგებობებზე დაწესებულების შესახებ ნებისმიერი ინფორმაცია განთავსება, რომელიც 10 კვადრატულ მეტრ ფართს აღემატება. გათვალისწინებულია ჯარიმაც და მისი მოცულობა 10,000 ლარია პროექტში ჩადებული. Silicon Valley თბილისში ბრიტანეთის Henley Center of Entrepreneurship-თან პარტნიორობით საქართველოს მეწარმეობის ცენტრი გაიხსნა, რომლის პრეზენტაციაც ეროვნულ გალერეაში გაიმართა. Henley-ის მეწარმეობის ცენტრი მსოფლიოს 10 საუკეთესო მათგანში შედის და BTU-ს ექსკლუზიური პარტნიორი იქნება. ცენტრის მომსახურება ყველა სტარტაპისათვის უფასო იქნება, მათ შორის სტარტაპ ბუთკემპები, ტრენინგები, ვორქშოპები, ჰაკათონი, კვლევები და ასე შემდეგ. ამჟამად ძალიან აქტიური საგამანათლებლო კავშირები არსებობს საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს შორის. ჩემი აზრით, ეს კავშირები ძალიან მნიშვნელოვანი ორივე ქვეყნისთვის, საქართველოსა და დიდ ბრიტანეთისთვის. საქართველოს მეწარმეობის ცენტრი იქნება ერთგვარი მრავალპროფილური ორგანიზაცია, რომელიც არამხოლოდ კრეატიულ ინდუსტრიებს შეუწყობს ხელს სხვადასხვა პროგრამების განხორციელებაში, არამედ ღია იქნება საქართველოში სამეწარმეო იდეების მქონე ნებისმიერი ბენეფიციარისთვის, იქნება ეს BTU სტუდენტი თუ რომელიმე სხვა წევრი, რომელსაც ჩვენ გავუწევთ მთელ რიგ სერვისებს დაწყებული სტარტაპ იდეის აქსელერაციიდან დამთავრებული ინკუბატორით, კვლევებით. ეს არის ეს შემთხვევა, როდესაც ძალიან ბევრი მონაწილეა და ყველა კმაყოფილი და მოგებულია. ჩვენთვის ძალიან პრინციპულია, რომ ისტორიის და ტრადიციის წარდგენა კიდევ უფრო მეტად ხდებოდეს. ეს ხდება ახლა მისი ტრანსფორმაცია უკვე ეკონომიკაში და ბიზნესის და ტექნოლოგიის უნივერსიტეტთან ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ მეწარმეობა, როგორც სასწავლო კომპონენტი, დაინერგოს განათლების ყველა საფეხურზე. ზოგადი განათლების, პროფესიული განათლების და უმაღლესი განათლების საფეხურზე. ამის ტრადიციები გვაქვს, თუმცა არსებობს გაუმჯობესების არეალი. ნესკრა-ჰესის პროექტის წინამოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება, რომელიც ნესკრასა და ნაკრას ხეობაში გზების და ხიდების მშენებლობას ითვალისწინებს. სამუშაოების ნესკრა-ჰიდროს კონტრაქტორი კომპანია ქართული სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. წინამოსამზადებელი სამუშაოები კი 2020 წელს უნდა დასრულდეს. მანამდე ამ პროცესს ჭუბერიდან დეტალური რეპორტაჟით შეგვიძლია გავეცნოთ. ჭუბერში ერთდროულად 4 ასტონიანი ტვირთმზიდაობის ხიდის მშენებლობა მიმდინარეობს. ეს ნესკრა-ჰესის ძირითადი ობიექტების მშენებლობისთვის მოსამზადებელი ეტაპია, რაც საერთო ჯამში 14 ხიდისა და 45 კილომეტრის სიგრძის გზის მშენებლობას გულისხმობს. ამ კუთხით მიმდინარე სხვადასხვა სახის სამუშაოებს ნესკრა-ჰიდროს ქვეკონტრაქტორი ქართული სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს. 4 ხიდის ბურჯები უკვე ამოყვანილია. დანარჩენი ხიდების ლოკაციაზე მიმდინარეობს საექსკავაციო სამუშაოები ბურჯებისთვის. მიმდინარეობს კაშხალთან მისასვლელი ერთ-ერთი გზის მშენებლობაც. ჯამში 2020 წლისთვის უნდა დასრულდეს 45 კილომეტრი სიგრძის გზის მშენებლობა და 14 ხიდის მშენებლობა.
ამ 14 ხიდში 11 არის ნენსკრახის ხეობაში, 3 ნაკრას ხეობაში. ჭუბერსა და ნაკრაში ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები გასულ წელს დაიწყო, რომლის დასრულების შემდეგ ინფრასტრუქტურა სრულ მზადყოფნაში იქნება იმისთვის, რომ გვირაბის გამყვანი მანქანა და ჰესის ასაშენებლად საჭირო სხვა სახის მძიმე ტექნიკა დანიშნულების ადგილამდე მივიდეს. ამ ეტაპზე მიმდინარე სამუშაოებზე 90-მდე ადგილობრივია დასაქმებული. ადგილობრივ დასაქმებულთა რაოდენობა დაახლოებით 90-მდე არის. ასევე მიმდინარეობს გადამზადებითი კურსები, მემანქანების, მძიმე ტექნიკის ოპერატორების მოსამზადებელი კურსები. ჯამში დასაქმებულთა რაოდენობა სამშენებლო ობიექტებზე აღწევს 170-მდე. მოსამზადებელი და ჰესის ძირითადი სამშენებლო სამუშაოების ტექნიკური კონსულტანტი და ზედამხედველია შვეიცარიული საპროექტო და საკონსტრუქტორო კომპანია შტუკი. სწორედ მათი ჩართულობით მოხდება ჰესის ასაშენებლად ძირითადი კონტრაქტორის შერჩევა. ახლა სწორედ ეს პროცესი მიმდინარეობს. ჩვენ ახლა გამოცხადებული გვაქვს საერთაშორისო ტენდერი იმისთვის, რომ პროექტის ძირითადი სამუშაოებისთვის კონტრაქტორი შევარჩიოთ. ეს პროცესი საერთაშორისო სამშენებლო კომპანიებისგან დოკუმენტის მიღებასა და მათ შემოწმებას გულისხმობს, რის შემდეგაც გადაწყვეტილებას მივიღებთ. ახლა სწორედ ამ პროცესში ვართ. ნენსკრახის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები 2020 წელს დასრულდება და ამის შემდეგ უკვე კაშხლის მშენებლობა დაიწყება. ზედაპირში გამოვტოვე ამბავი, რომელთან დაკავშირებით შეფასებებით ბევრი და არაერთგვაროვანი მოისმინა და წაიკითხა BMG-ის თვალყურმა დევარმა. ბიზნეს კეთების რეიტინგში საქართველოს ერთი პოზიციით ჩამოქვეითებას გულისხმობ, რომელსაც ყოველწლიურად მსოფლიო ბანკი ამზადებს. ცალსახა და ერთმნიშვნელოვან შეფასებას ვერც ამჯერად მოისმენთ, მაგრამ აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ თემას და მიზეზებს, რა არის პრობლემური და რაში გვაქვს ყველაზე დიდი გამოწვევა. ამაზე დავიწყებთ საუბარს ბოჭორიშვილთან, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. კატასტროფალურობა ხდარა, გავიგეთ მე მგონი, ბევრი შეფასება იყო ამასთან დაკავშირებით. წინ რომ არ წავიწიეთ, ეს ცუდია, მაგრამ აი რა არის მთავარი სირთულე და გამოწვევა ამ კვლევის მიხედვით თქვენი შეფასებებიდან და რა პრობლემატიკა შეგვიძლია რომ გამოვყოთ, რაზე გვაქვს სამუშაო უფრო სწორად. პირველ რიგში აღვნიშნოთ, რომ ცალსახად სასიხარულოა, რომ მსოფლიოს 190 ქვეყანას შორის, ანუ 2020 წელსაც საქართველოს არის ტოპ-10-ში ბიზნესის კეთების სიმარტივით. ანუ ზოგადად დინამიკას რო გადავხედოთ, ანუ რამაც იმოქმედა წლევანდელ რეიტინგზე და ქულაზე გავლენა, ეს იყო ანუ ერთ კატეგორიაში მოხდა მნიშვნელოვანი ცვლილება, ეს არის სამშენებლო ნებართვები, რაც ყველაზე მეტად გაუმჯობესდა და აქ აღნიშნულია, რომ მოხდა მშენებლობის ხარისხის კონტროლის გაუმჯობესება. თვითონ ანუ რო შევხედოთ ჩვენ, აი რო შევიდეთ მსოფლიო ბანკის ვებგვერდზე და დინამიკას, ანუ წინა წლებში უფრო მეტი რეფორმა ხორციელდებოდა, ანუ რეფორმის ტემპი უფრო მაღალი იყო, ვიდრე თქვათ 2020 წლის რეიტინგით, რაც გაიზომა. და ზოგადად რო გადავხედოთ ეს რეიტინგი ზომავს ბიზნესის კეთებისათვის დაახლოებით საჭირო 12 მიმართულებას და ყველაზე დაბალი მაჩვენებლები, ანუ ცუდი შეფასებები საქართველოს აქვს გაკოტრების საქმის წარმოებაში, ეგეთ ვაჭრობის მიმართულებით და ელექტროენერგიის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ დავრჩეთ ამ მოწინავე პოზიციებში, შესაბამისად რაშიც დაბალი რეიტინგები გვაქვს. არა მარტო მოწინავე ფაქტორი, ყველა ეს მიმართულებით ჩვენთვის დღის წესრიგში როგორც გადასაწყვეტი საკითხი, იმიტომ რომ მათ შორის კანონ პროექტი მუშავდებოდა გაკოტრების საქმესთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის მისი განხილვები დაწყებული და შესაბამისად არ ძალაში შესული. რაც შეეხება ელექტროენერგიის ხელმისაწვდომობას, ეს ფაქტია, რომ გვჭირდება მეტი ჰესი და გვჭირდება, რომ კონდეს რეალურად ადგილზე მომარაგების შესაძლებლობა. ზოგადად ეს რეიტინგი კიდევ ერთხელ მინდა დავსვა მაინც ეს კითხვა. თქვენი შეფასებით რას ზომავს? ეს არის ინვესტორებისათვის თუ ჩვენ შეგვიძლია უფრო სარკეში ჩავიხედოთ და იდენტიფიცირება გავაკეთოთ იმის, სად გვაქვს სასწრაფო სამუშაო. ზოგადად აი რა ორივე მიმართულებით, ანუ მნიშვნელოვანია ეს ერთი ის, რომ ანუ ინვესტორებისათვის საქართველოს რჩება მსოფლიოს კორპორატიულ რუკაზე, ანუ როდესაც დაინახა რომ ტოპ-10-ში არის საქართველოს, შეიძლება დაინტერესო და უფრო ღრმად გაეცნო, როდესაც ინვესტორი ხარ, რა ხდება ამ ქვეყანაში და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც თუ რაში ჩამოვრჩებით სხვა ქვეყნებს, რაში გვჭირდება დამატებით კონკურენტიანობის გაზრდა, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები, ესეც ძალიან კარგი არის
ზოგადად რა კუთხით მოვახდინოთ რეფორმები და რა კუთხით მოვახდინოთ გაუმჯობესება, რომ მეტი ინვესტიცია მივიღოთ ქვეყანაში. და რა ხდება ახლა ქვეყანაში? მოდი გადავხედოთ ამასაც. 1%-ით გაზარდა ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი. ვარაუდები იყო და პრინციპში დისკუსია იმაზე იქნებოდა 9%-იანი თუ 25%-იანი და ეროვნულმა ბანკმა მიიღო განაცხადება, რომ 1%-იანი ყოფნა. ელოდებოდით თუ არა ასეთ განაცხადებას თქვენ? ჩვენც რასაც მოვულოდით იმაზე მეტი ზრდა იყო, ანუ როგორც ბაზრის მოლოდინები, შესაბამისად ესე იგი ბოლო ორ თვეში ჯამურად გაზრდილია 2%-ული პუნქტით რეფინანსირების განაკვეთი და ეს ძირითადად ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმართულია იქითკენ, რომ გაცვლითი კურსის გაუფასურება რაც არის გავლენა ფასებზე, ეს აღმოიფხვრას. სექტემბერში გვაქვს საკმაოდ მაღალი ინფლაცია 6.4% და უკვე ცალსახად არის ასახული ეს გაუფასურება, გარდა იმისა, რომ ფასების დონეზე წელს მოქმედებდა ესეთი ერთადერთი ფაქტორი, როგორც იყო თამბაქოზე აქციზების და. ხა თვითონ სების პროგნოზით და ჩვენ ველოდებით, რომ იმიტომ რომ წელს საკმაოდ მაღალი ბაზაა, რომ მომავალ წლიდან ინფლაცია ამ ბაზის გავლენითაც შემცირებას დაიწყებს და დაახლოებით წლის მეორე ნახევრიდან რაც მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ ანუ კომიტეტის შემდგომი გადაწყვეტილებები დამოკიდებული იქნება თუ რამდენად სწრაფად აღმოიფრება გაცვლითი კურსის გავლენა ფასებზე, შესაბამისად უფრო ბუნდოვანი ხდება მომავალი მონეტარული პოლიტიკის ტრაექტორია. ახოსი მომავალი მონეტარული პოლიტიკის თქვათ შეკრების პროგნოზი რთულდება. ანუ ცალსახად წერია, რომ რამდენად სწრაფად აღმოიფრება ეს გავლენა გაცვლითი კურსიდან, ამაზე იქნება დამოკიდებული. თვითონ ეს გადაწყვეტილება ნიშნავს, რომ სესხები გაძვირდება და ამას ექნება გარკვეული გავლენა სესხების დისტემპებზე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხა წელს ამას გავლენა არ ექნება ეკონომიკურ ზრდაზე, მაგრამ მომავალი წლიდან თუ ეს პოლიტიკის განაკვეთი არ შერბილ და ალბათ მომავალ წლის აპრილიდან ამას მნიშვნელოვანი გავლენა ექნება ზრდის ტემპის შენელებაზე. ჯერ ძალიან სწორია გასული ერთი კვირა არც კი პრინციპში ამ გადაწყვეტილებიდან, მაგრამ თქვენი მონაცემებით, რასაც თქვენ ამუშავებთ, რამდენად შეიძლება ამ ბუნდოვანებაში, თქვათ ეროვნული ბანკის მიზანი, რომ განაკვეთის, თქვათ ინფლაციაზე გავლენა ეროვნული ვალუტის, თქვათ დღევანდელ მდგომარეობამ შეამციროს, რამდენად არის 2019 წლის ბოლომდე? 2019 წლის ბოლომდე ანუ ვფიქრობთ, რომ ინფლაცია დაახლოებით ალბათ 6%-ზე მაღალი დარჩება წლის ბოლომდე. გარკვეულად შეიძლება მოახდინოს, უფრო მოლოდინებზე მოახდენს გავლენას, ვიდრე თქვათ ამ მიმდინარე ორ თვეში ფასებზე და ვფიქრობთ, რომ წელს დარჩება საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი, თუმცა მომავალი თვეების განმავლობაში ალბათ ამას ექნება გარკვეული გავლენა, რომ აღარ მოხდეს ფასების ამის გამო ვფიქრობთ, რომ შეიძლება გაზაფხულზე შერბილდეს ისევ განაკვეთი, რომელიც ეროვნულ ბანკს თქვათ ამ დროისათვის დაუფიქსირდება? კი, ამის გამო ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია და იქიდან გამომდინარე, რომ ველოდებით ინფლაციის შემცირებას წლევანდელი მაღალი ბაზის გამო, ანუ ვფიქრობთ, რომ ექნება შესაძლებლობა, რომ შეარბილოს მონეტარული პოლიტიკა და შეამციროს. ამავე დროს აღნიშნეთ, რომ ამ გადაწყვეტილებამ დაკრეტება შეიძლება შეამციროს, იმიტომ რომ გაძვირდება სესხები. რა ხდება საბანკო სექტორში? ამის ანგარიშიც პრინციპში სექტემბრის მონაცემებზე ეროვნულმა ბანკმა უკვე გამოაქვეყნა. ამ ეტაპზე გვაქვს ესე იგი ცხათვის მონაცემები. სექტემბერში გაზრდილია საბანკო პორტფელი ნომინალში 21%-იანი ზრდა არის და გაცვლითი კურსის ეფექტის გამო რიცხვით არის 14.6%. რაც ანუ წლის დასაწყისში რაც ვქონდა ჩვენ შეფასებები თანხმედრაში არის, ანუ დაკრედიტებას რო შევხედოთ, ძირითადად ეს დაკრედიტება იზრდება ბიზნეს დაკრედიტება, ანუ ამას აქვს დადებითი გავლენა ეკონომიკურ ზრდაზე, იმიტომ რომ წელს ვიცით რომ შემცირდა საგარეო უცხოური ინვესტიციები, თუმცა შიდა ინვესტიციებს საბანკო სესხები ასტიმულირებს. ეხლა თვითონ რაც შეეხება სესხების დოლარიზაციას, აქაც არის შემცირებული დოლარიზაცია 55%-მდე და პირიქით ანუ გაზრდილი არის დეპოზიტების დოლარიზაცია დაახლოებით 64%. და მნიშვნელოვანი მატება ანუ შარშანდელ სექტემბერს რო შევადაროთ 1.4%-ული პუნქტით და აი ეს მოვლენები რო გავიხსენოთ რაც მოხდა ივნისის ბოლოს ბოლო თვეშიც ანუ ახდენს გავლენას ანუ მაისიდან მოყოლებული დაახლოებით 2%-ული პუნქტით არის გაზრდილი დეპოზიტების დოლარიზაცია რაც არის ამის ერთ-ერთი შედეგი ანუ ის რომ სესხების დოლარიზაცია მცირდება და დეპოზიტების იზრდება ერთ-ერთი შედეგი არის ის რომ ვალუტა არის გაუფასურებული და ძირითადი ფაქტორია ჩვენ რასაც
დღეს ვაფასებთ ამ ეტაპზე. აი რამდენიმე კვირის წინ როცა ლაშა იყო თქვენგან ამ სტუდიაში ამბობდა რომ მათ შორის ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე გავნასახდნენ და ის ეფექტი რომელთაც ადამიანები ბუნებრივად დოლარის შენახვას ცდილობდნენ. და იყო თქვათ მილევად რეჟიმში გადასული. ამ მონაცემებმა თუ აჩვენა რომ ეს მილევადი რეჟიმი შეიძლება იყოს რაღაცა დასრულებისაკენ წასული და არ იყოს გააგრძობითი, რამაც შეიძლება მათ შორის ეროვნული ვალუტის კურსეც იქონიოს გავლენა. ამ ეტაპზე ხარასაც უყურებთ ის რომ ლარის მიმართ მოსახლეობის დობა დაბალია, კვლავ გრძელდება და ანუ ხედავთ რომ დეპოზიტების დოლარიზაცია აი მაისიდან მოყოლებული მზარდია. ეხლა კურსი ხა ამ ეტაპზე და მოლოდინები ვფიქრობთ რომ არ არის იმდენად შეცვლილი რომ ეს დოლარში დაგროვების ტემპი შენელდეს. ან ძალიან საინტერესოა ეს თვითონ ეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება რა ეფექტს მოახდენს მოლოდინებზე. ეს არის მნიშვნელოვანი მომდევნო თვეებში რომ დავაკვირდეთ. ხოდა როცა საუბრობთ ხოლმე FTA შემცირებაზე და საერთო თქვათ ბალანსზე, აქ ყოველთვის მოყავთ მე ვაჭრობის სტატისტიკა, რომ ჩვენ გარკვეულად დაბალანსების რაღაცა მექანიზმები გაგვიშ და იყო შიდა ინვესტიციებით, ვაჭრობის მიმართულებითაც პრინციპში ტენდენცია როგორც წლის დასწრისთან იყო ნარჩუნდება, ანუ სავაჭრო დეფიციტი შემცირებისკენ არის. ბოლო მონაცემებმა რა სხვაობა მოგვცა და არის თუ არა მონაცემებში რამე განსაკუთრებული? ანუ სექტემბერში, ანუ ჯამურად რო შევხედოთ, ანუ 9 თვეში რო შევაჯამოთ, ანუ როგორც აღნიშნე, გვაქვს სავაჭრო დეფიციტის შემცირება დაახლოებით 12%-იანი, იმიტომ რომ ექსპორტი გვაქვს მნიშვნელოვნად სწრაფი ტემპით გაზრდილი, ეს არის 11% და იმპორტი ამ 9 თვეში შემცირებულია 3%-ით და იმდენად მაღალი ბაზაა, რომ ეს 3%-იანი შემცირება ძალიან მნიშვნელოვანი შემცირება არის იმპორტში და შესაბამისად ესე იგი 9 თვეში როგორც აღნიშნე გაუმჯობესებულია სავაჭრო დეფიციტი, თუმცა სექტემბერში ქონა განსხვავებული სიტუაცია, სავაჭრო დეფიციტი ანუ ბოლო ერთ წელიწადში პირველად გაიზარდა. ანუ შარშან ოქტომბრის მერე პირველად დაფიქსირდა სავაჭრო დეფიციტის ზრდა, ანუ და რა მოხდა ხა სექტემბერში განსაკუთრებული ერთ ის რომ ექსპორტი გაიზარდა შედარებით დაბალი ტემპით 0.5%-იანი ზრდა გვაქვს, თუმცა მაინც 300 მილიონს ოდნავ აჭარბებს ექსპორტი, მაინც მაღალი ციფრია. იმპორტი გვაქვს გაზრდილი 4%-ით და სავაჭრო დეფიციტი დაახლოებით 7% არის გაზრდილი სექტემბერში და ხა რა მოხდა და რამ გამოიწვია? ჩავხედოთ სად იყო თავად რამ გამოიწვია? ანუ ექსპორტში ანუ გამოვყოფთ იმას რომ ის კატეგორია რომელიც ანუ ზრდიდა ექსპორტს ანუ სპილენძი რომელიც პირველ ადგილზე არის შემცირებული, იმიტომ რომ მე რყეობა აქვს სპილენძის ექსპორტს თვითონამდე და ძირითადად ექსპორტის კატეგორია და ძირითადი საქონელი რომელიც მნიშვნელოვნად გაიზარდა სექტემბერში ეს იყო მანქანების ანუ რეექსპორტი, ღვინის ექსპორტი მნიშვნელოვნად გაზრდილი, კიდე თხილის ექსპორტი, ანუ ეს ბოლო ორი კატეგორია რომელიც საქართველოში იწარმოება, ამის ზრდა საკმაოდ დადებითია ეკონომიკური ტენდენციისთვის და კიდე გამოვყავდი რომ პირველ ადგილზე სექტემბერში საექსპორტო ბაზარი არის სომხეთი, სადაც თითქმის გაორმაგებულია, ანუ სომხეთი იყო ჩვენი ნომერ პირველი სპილენძმა განაპირობა ის რომ ეს თითქმის 12-თვიანი უწყვეტი ტენდენცია სავაჭრო ბალანსის შემცირებისა სექტემბერმა არ არის ხოლმე მერყევია ეს სპილენძის ექსპორტი მუდმივად მზარდი არ არის ხოლმე თვიდან ხო ჯამურად რო შევხედოთ 9 თვეში მზარდი არის და სპილენძის შემცირებას ახლა აქ უკავშირებ ძირითადად ევროპის მიმართულებით შემცირდა სპილენძის რეექსპორტი ანუ ამ სპილენძის საექსპორტო ბაზრებით ცვალებადია არის პერიოდები როდესაც სპილენძის რეექსპორტი ხდება ჩინეთის მიმართულებით ბოლო პერიოდში ძირითადად ევროკავშირის მიმართულებით ხდებოდა ხოლმე სპილენძის ექსპორტი ბულგარეთში და რუმინეთში და ევროკავშირში ხა რაც გვაქვს შემცირება მიუხედავად იმისა რომ თხილის ექსპორტი გაიზარდა რაც ერთად ევროკავშირში გადის იმის გამო რომ შემცირებულია სპილენძის რეექსპორტი ზოგადად ევროკავშირის მიმართულებით გვაქვს კვლევა სექტემბრის თვეში. ეხლა თვითონ რო შევხედოთ რამ გაზარდა იმპორტი ეს არის საინტერესო და რა კატეგორიებია ძირითადად ესე იგი სამმა კატეგორიამ მოახდინა იმპორტის ზრდაზე გავლენა. ერთი ეს არის ნავთობის და გაზის იმპორტის ზრდა
ნავთობის იმპორტს წინა პერიოდებში ქონდა შემცირების ტენდენცია და ჯამურათაც რო შევხედოთ 9 თვეში როცა გვაქვს ჩვენ ვიძახთ რომ 3%-იანი შემცირება გვაქვს იმპორტის ძირითადი გავლენა აქვს ნავთობის შემცირებას და 100 მილიონი დოლარის დანაზოგი გვაქვს წინა წელთან შედარებით გაზრდილია ესე იგი ნავთობის გაზის იმპორტი იმიტომ რომ შევხედოთ ესე იგი ელექტროენერგიის იმპორტის გაზრდილია და გაზისაც ანუ ელექტროენერგიის დეფიციტი რო გვაქვს ამასთან დაკავშირებით ხდება ამ კატეგორიის იმპორტი და ერთი კიდე რამაც ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა იმპორტის ზრდაზე ეს არის შაქრის იმპორტი რომელსაც ალბათ რთველის პერიოდს ტრადიციულად რთველის პერიოდს უკავშირდება თუმცა არის იმ ჩამონაცვლად შეუხარდაოთ ხამის აღიარება მაგრამ არ ასიზამთ ასეა ფაქტი ეს არის ფაქტი და კიდე ერთი სიახლე რაც წინა კვირაში იყო მწარმოებელთა ფასების ინდექსის ანუ როგორც სამხმარებლო ფასები აქაც ხედავთ რომ არის მნიშვნელოვანის და სექტემბერში 11.6%-ით 11.2%-ით გაიზარდა ესე იგი მწარმოებლებს უფრო ძვირი უჯდებათ წარმოება და ამაზე ყველაზე დიდი გავლენა იქონია მრეწველობაში იზრდება ფასები და მრეწველობის და სამთო-მოპოვებით მრეწველობაში რადგანაც აქ ანუ შუალედურ მოხმარებასაც ანუ საიმპორტო კომპონენტებია დიდი და რადგანაც ეს ფასები იზრდება ზოგადად შესაბამისად უძვირდებათ მწარმოებლებს გარკვეული პროდუქციის წარმოება. მოგონი საინტერესო კვირის შეჯიბრება გამოგვივიდა ძალიან ბევრი მიმართულებიდან განსხვავებული სტატისტიკა დაიდო რეალურად სექტემბრისთვის მონაცემებით და იმ განაცხადებებით რომელიც ეროვნული ბანკისგან იყო დარწმუნებული რომ აი ნოემბრის შვიდ რიცხვებში კიდევ უფრო საინტერესო რიცხვებს ნახავთ ბანკების მიმართულებით ალბათ რაღაცა ინდიკაცია უნდა გაჩნდეს ნახოთ როგორი იქნება შედეგები ძალიან დიდი მადლობა ევა ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის ევა ბოჭორიშვილი გალტენ-დაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსი იყო საქმიანი დილის სტუდიაში ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ ერთი ამბავი მაქვს თქვენთვის თბილისის აეროპორტიდან კიდევ ერთი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია იწყებს ფრენებს. დღეიდან უკრაინული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Sky Airlines-ი ახალ მიმართულებას ამატებს და რეისები კვირაში ორჯერ სამშაბათს და პარასკევს შესრულდება. ავიარეისების ზამთრის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე Boeing B737 ტიპის საჰაერო ხომალდით განხორციელდება. ავიაკომპანია საქართველოს ბაზაზე ჯერ კიდევ 2018 წელს შემოვიდა. ხარკოვი თბილისის მიმართულებით კი რეგულარული საჰაერო მიმოსვლების ნებართვა სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ Sky Airlines 24 ოქტომბერს მიენიჭა. ვიდრე ეს ავიაკომპანია ამ მიმართულებას ფრენების განრიგში ჩაემატება. მოდით ნახოთ დღეს არსებული ფრენების განრიგი. შემდეგ გადავხვდებით გრძელვადიან ამიდის პროგნოზთან, მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით.
10 წლის წინ 2009 წლის ოქტომბერში 9 კომპანიით დაიწყო საქართველოში უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების ბიზნეს ასოციაციის ისტორია, რომელიც დღეს 75 უმსხვილეს კომპანიას და ბიზნეს ჯგუფს აერთიანებს. ჯამში ამ სხვადასხვა გაერთიანების გათვალისწინებით, ანუ ბიზნეს ჯგუფების გათვალისწინებით ეს ერთობა 300-ზე მეტ კომპანიას ითვლის. ამ კომპანიებში დასაქმებულთა რაოდენობა, სადაც მთლიანში და პროდუქტის 70% იქმნება 200,000 აჭარბებს. ასოციაციისთვის ეს მისალოცი ამბავია ცალსახად და მილოცით უნდა დავიწყოთ საუბარი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ლევან ხოძესთან, რომელიც სტუდიაში შემოგვერდა. მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან ერთად. 10 წელი რო შევხედოთ, სრულწლოვანებამდე ჯერ კიდევ ნახევარია დარჩენილი, მაგრამ არ არის პატარა დრო ქართული რეალობისათვის დამოუკიდებლობის ისტორიის ვთქვათ ასაკს რო გადავხედოთ ასოციაციისათვის, რომელმაც ამ წლების განმავლობაში შეინარჩუნა უმსხვილესი ბიზნესების გაერთიანების სტატუსი მთელი დროის მანძილზე. თქვენი გადმოსახედიდან როგორი არის 10 წლის ბიზნეს ასოციაცია? მადლობა კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს ტელეაუდიტორიას. უსურვებ წარმატებულ დღეს. ბუნებრივია 10 წელი ცალკე კონტექსტი რომ ამოაგდო მართლა ცოტაა ერთის მხრივ, მაგრამ თუ გაითვალისწინებ ქართულ რეალობას, იმ ცვლილებებს, იმ მუდმივ რაღაცა განვითარებას და წინსვლას, რომელიც ჩვენ გვაქვს, 10 წელი ნამდვილად არ არის ცოტა და თქვენ რომ ნახოთ, რამდენად კორელირებს გარემო სიტუაციებზე და გარკვეულწილად გრძნობი არის ასეთ ტიპის გაერთიანებები და ასოციაციები, ყოველთვის ესეა და ყველგან ესეა, მარტო ჩვენთან არ არის, ესე ცხადია. ეს იქნება ზოგადად ეკონომიკური სიდუხჭირე, მეგულისხმობ კრიზისები, რომელიც გამოვიარეთ, ეს იქნება შემდგომ უკვე პოლიტიკური ცვლილებები, შემდგომ ხშირი, ასე ვთქვათ, სამთავრობო და სხვადასხვა ტიპის ცვლილებები, ხო? ნუ ბუნებრივია ამ შემთხვევაში ასოციაციამ დაამტკიცა, რომ თავის დროზე იდეა იმისა, რომ შექმნილიყო მდგრადი პლატფორმა ბიზნესის გაერთიანების, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ამ გაერთიანებაში არიან კონკურენტი კომპანიები, რომლებსაც იდეაში ამ ჩვენ ასოციაციის მიღმა ბევრი ერთმანეთთან შეიძლება საკამათო სადავო ჰქონდეთ, ხო? ასოციაციაში შემოსვლისას ან რაღაცა შეხვედრის დაწყების შემდეგ ეს ადამიანები საერთო თემატიკით ერთიანდებიან. ანუ ეს არის მთავარი ასოციაციისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ინდუსტრიები განსხვავებულია, შეიძლება კონკურენცია შეიძლება სასალკე ინდუსტრიაში და ბევრი სადავო და საკამათო იყოს, ერთ-ერთი და უნიშნულოვანესი და ყველაზე მთავარი რაც გვაერთიანებს, ეს არის ის, რომ ყველა ხვდება, რომ თუ იქნებით ერთიანი, თუ იქნებით ერთი ასოციაციის ფარგლებში, გვექნება იმის თქმის შესაძლებლობა, რომ რაღაცა არის კარგი, ან რაღაცა არ არის კარგი, ან რაღაცა არის გამოსასწორებელი და ძირითადად ბოლო პერიოდში, რასაც ასოციაცია ყოველთვის აკეთებდა, არა მარტო ბოლო პერიოდში, დღიდან დაფუძნებისა, თუმცა ბოლო რამდენიმე წელია უფრო მეტად აქტიური გახდა ამ კუთხით, არის ის, რომ ასოციაცია შეიქმნა ძალიან კარგი პლატფორმად, ხიდად, ეგრეთ წოდებულ ხიდად ბიზნესსა და მთავრობას შორის, ხელისუფლებას შორის ზოგადად, იმიტომ რომ საგანმანათლებლო ხელისუფლებაც ბუნებრივია ხელისუფლებაა და არ უნდა გამოვტოვოთ, იმიტომ რომ მათაც ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა აქვთ როცა კანონების მიღებას ეხება იმ კანონების, რომელიც მერე უკვე ბიზნესზე ახდენს გავლენას. ხო, აი ესეთი ტიპის ხედია, ჩვენ მუდმივად გვაქვს ეს კომუნიკაცია. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი, ასე ვთქვათ, გამორჩეული, გამოკვეთილი ასოციაცია, ეგრეთ წოდებული კონკურენტული უპირატესობა ამ სხვა ასოციაციებთან მიმართებაში. ასოციაცია ამ ერთიანობით, ამ კომპანიებისთვის არის უფრო მეტი სარგებლის მომტანი. როცა ისინი ერთიანად და უფრო დიდი ძალით შეუძლიათ რაღაცა კონკრეტულ თემას საკუთარ პოზიციის ჩამოყალიბება და უფრო მეტი ინფორმაციის ანალიზის შედეგად კონკრეტულ დასკვნამდე მისვლა, თუ მათ შორის არის იგივე ქვეყნის სათავეში მყოფი ნებისმიერ პოლიტიკური ძალისათვის საშუალება, რომ ერთგვარი ანალიზი და ის პრაქტიკა, რომელიც დღეს ქვეყანაში არის, ანუ მარტივად პულსზე ხელი ეჭიროთ და იცოდნენ, ანუ საუბრობთ, რომ GDP-ის 70%-ის შემქმნელები ერთმაგიდასთან როცა ხდებიან, ხელისუფლებისთვისაც საინტერესო შეიძლება ხდეს. ვისთვის არის დღეს უფრო მეტად ასოციაცია ამ მიმართულებით სამუშაო ფორმატი? ორივე მხრიდან მომგებიანია, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის კომპანიებისთვის კარგი შესაძლებლობა, რომ ერთობლივად გამოხატონ რაღაცა პრობლემის მიმართ საკუთარი დამოკიდებულება და მეორეს მხრივ ახლა მთავრობის პოზიცია წარმოიდგინეთ, ხო, მათ ჭირდებათ კომუნიკაცია ბიზნესთან. და ბიზნესთან კომუნიკაციაში პირველ რიგში იგულისხმება მსხვილი ბიზნესი, იმიტომ რომ მსხვილი ბიზნესი არის ამ ქვეყანაში მსხვილი დამსაქმებელი. და მსხვილი დასაქმებელი ნიშნავს სწორედ იმას, რაც ჩვენ გვინდა რომ იყოს ამ ქვეყანაში, ბევრი მსხვილი დამსაქმებელი უნდა ყავდეს, რომ ახალი სამუშაო ადგილები იყოს. შესაბამისად, ამ მსხვილ დასაქმებლებთან ცალსალკე სიარული და ცალსალკე
კომუნიკაცია ალბათ წარმოუდგენელი და რთულია, ხო? ამ შემთხვევაში როცა ერთი პლატფორმა არის და ამ პლატფორმა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს გაფართოებული შეხვედრები ტრადიციად, სადაც კონკრეტული მინისტრები, პრემიერ-მინისტრი, მაგალითად წინა პრემიერ-მინისტრი ერთ წელიწადში 3 ჯერ იყო ჩვენთან შეხვედრაზე. ახალ პრემიერ-მინისტრთანაც იგეგმება შეხვედრები და ასე რომ იმედი გვაქვს, რომ აი ამ პლატფორმაზე ეს ორმხრივად ხელსაყრელი სიტუაციაა და ჩვენთვის ეფექტურია, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ზოგადად საერთო პრობლემატიკაზე ვმუშაობთ, ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული, ეგრეთ წოდებული წერტილოვანი პრობლემები, როცა ჩვენ წევრებს აქვთ რაღაცა ძალიან ხშირად გამომდინარე ბიუროკრატიული რაღაცა სირთულეებიდან, ბიუროკრატიულ სირთულეებში გულისხმობ, რომ ვიღაცა პასუხისმგებლობას ვერ იღებს თავზე, ან რაღაცა წერილი სადღაც გაიჭედა, ან ვიღაცა ძალიან ფორმალურად წაიკითხა კანონი, მაშინ როცა ფორმალური წაკითხვა ამ კანონის იძლევა რაღაც განსხვავებული ინტერპრეტაციებს და ამ შემდეგ, ხო? ამიტომ ესეთი ტიპის პრობლემები რომ არ იყოს ჩვენი ასევე მიზანი არის ამ კონკრეტული ჩვენი წევრი კომპანიების ადვოკატირება და მათ ინტერესების დაცვა და ეს პლატფორმა გარდა იმისა რომ არის შესაძლებლობა ზოგად თემებზე ვილაპარაკოთ, კომპანიები ძალიან მარტივ, ძალიან ხშირად ისეთ თემებზე წამოჭრიან ხოლმე, რადგან იქვე აი იმ წუთასვე მიიღება ხოლმე გადაწყვეტილება და გვარდება. თქვენ გადმოსახედავთ მსხვილი კომპანიისათვის პრესტიჟია, საშუალება, შესაძლებლობა, აუცილებლობა, რა არის? მოდი ვთქვათ, რომ ყველაფერი არის. ჯერ ერთი ეს არის კარგი შესაძლებლობა და საშუალება იმისა, რომ მათ გარკვეული საკუთარი ინტერესი დაიცვან და რაც შეეხება პრესტიჟს, მე მგონი ამ ასოციაციის წევრობა ნიშნავს გარკვეული უკვე ნიშნავს, რომ შეხარ მსხვილი, იმიტომ რომ ასოციაციის წევრი ყველა ვერ გახდება. იმიტომ რომ ამისათვის გარკვეული კრიტერიუმებია დასაკმაყოფილებელი და შესაბამისად ამ კრიტერიუმებს ყველა ვერ დააკმაყოფილებს. შესაბამისად, თუ ხარ წევრი ნიშნავს, რომ უკვე არის აღიარება იმის, რომ შეხარ მსხვილი. ბუნებრივია არიან კომპანიები, რომლებსაც ამის განსაკუთრებული საჭიროება არ აქვთ, მაგრამ არიან კომპანიები, რომლებიც იზრდებიან და უდგებათ მომენტი, როცა მათ ჭირდებათ ეს აღიარება და ამ ეგრეთ წოდებული მსხვილი კომპანიების ეგრეთ წოდებულ აი ამ მსხვილ კლუბში, ან რასაც ქვია ჩვენი ასოციაცია, წევრიანდებიან სწორედ იმის სადემონსტრაციოდ, რომ მათ აქვთ უკვე იმხელა რესურსი, რომ ისინი შეიძლება თანაბრად კვოტირებდნენ აი ამ მსხვილ კომპანიებთან. 10 წელი იმიტომაც არ არის ცოტა, რომ ამ პერიოდში შეიძლება ასოციაცია იყოს 30 წელი, მაგრამ იმდენ ქარტეხილში არ გამოიეროს და იმდენ ცვლილებაში და იმდენ ასე თქვათ მუშაობაში, ამდენად ბიზნეს ასოციაციამ. ხო, ანუ ამიტომაც არ არის ცოტა, რომ სულ აი რაღაც პროცესში ხარ ჩართულები, სულ არის რაღაც ცვლილებები, შეხვედრები, პრობლემების გადაწყვეტა და ასე შემდეგ. რას გამოყოფდით ან ხან არის სიურპრიზები მეორე მხრიდან? ხო, კი, კაცო, ბლომად. რას გამოყოფდით აი ამ სამუშაოდან გაწეული რაც და გაქვთ თუ არა რაღაც შეგრძნება რომ რაღაცა სადღაც რაღაც მიმართულებით დააკეთეთ თუ არა? მათ შორის კომუნიკაციის ნაწილში მთავრობასთან. ცირა არის, რაც შეეხება დაკლებას ბოლოდან დავიწყებ. მე შედარებით ახალი ვარ ასოციაციაში, შესაბამისად ძალიან გამიჭირდება იმაზე ვისაუბრო, რაც თავის დროზე იყო, იმიტომ რომ კი, იმიტომ რომ ბოლო წელი მე თვითონ ენერგეტიკის კომიტეტის ხელმძღვანელი ვიყავი, თუმცა ხო, დაკლებაზე მოდი ამ იუბილეზე ხო იცით რომ ცუდზე არ ვილაპარაკობენ და ჯობია ისევ კარგზე ვილაპარაკოთ. რაც შეეხება წარმატებას, მე ვფიქრობ, რომ ის რომ თავისთავად ასოციაცია 9 წევრიდან დღეს 74 უმსხვილესი ჯგუფი არის წარმოდგენილი ასოციაციაში უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს წარმატებები იყო. წინამდე შემთხვევაში ვერ გაიზრდებოდა. ანუ იქ რო შედეგი არ ყოფილიყო, ამ შედეგში იგულისხმება კონკრეტული კანონპროექტები, რომ აი თუნდაც ეხლა მიმდინარე პროცესი, ხო? ჩვენ მე ვფიქრობ ძალიან ეფექტურად ვთილობთ და ვიგერიებთ ბიზნეს იმ სოციალური პოპულიზმისგან, რომელიც შეიძლება საარჩევნო წელს მიმდინარეობდეს და ვართ ამაში მე ვფიქრობ საკმაოდ ეფექტურები. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ასე მივდივარ და იმედი გვაქვს, რომ ამას ჩვენ მოახერხებთ, რომ ბოლომდე დავიცოთ. ანუ ყველა კარგად ხვდება, რომ ეხლა იქნება ძალიან ბევრი ცთუნება, რომ ბიზნესზე ეგრეთ წოდებული სოციალური პასუხისმგებლობები იმაზე მეტი აკიდონ ჭყალებში რო თქვა, ვიდრე ბიზნეს შეიძლება დღეს ეს გადახარჯოს. ბუნებრივია, დგება მომენტი, როდესაც ბიზნეს მოუწევს აი ამ ვალდებულებების ნელ-ნელა თავის თავზე აღება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა იმის და მიუხედავად არის თუ არა ეს რომელიმე კანონში გაწერილი, მაგრამ უცებ ხო, ნუ როდესაც ვარჯიშობთ, როგორ ვარჯიშობთ, ხო, ჯერ იღებთ 5 კილოგრამიან გირს, მერე იღებთ 10-იანს და შემდეგ ხო, ერთბაშად 20-ს რომ მივარდებით, ხო, წელში გადატყდებით. დაახლოებით იგივეა. ხო, ვიღაცა შეიძლება აქვს ცდუნება, რომ 20 კილო აპკიდოს და წელში მაგრამ ვერ ითვალისწინებს იმას, რომ წელში შეიძლება გადატყდეს, მაგრამ ჩვენი მიზანი არის დავანახოთ და აუხსნათ, რომ ეს არ შეიძლება და ასე არ უნდა მოხდეს და ეს ბოლო პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ამ კუთხით, აჩვენებს, რომ ასოციაცია საკმაოდ ეფექტურია და ძალიან კარგად, მე ასე ვიტყოდი, იგერიებს აი ამ თან სუსაარჩევნო წელი ხო? ხო,
ხო, ეს თავისთავად არჩევნები ცუდი არ არის, იმიტომ რომ არჩევნები ნიშნავს იმას, რომ ამ დროს ის პოტენციური, ასე ვთქვათ, კანდიდატები იქნებიან თუ პროცესში ჩართული ადამიანები ცდილობენ ყველას მოусმინონ და ესეც ჩვენმა შევხედოთ არა როგორც რისკად, არამედ ეს ჩვენი საფრთხეები უნდა გადმოვიყვანოთ და გავხადოთ ჩვენ შესაძლებლობად რომ აუხსნათ, რომ კი შენ გაქვს ეს ცდუნება რომ ეს და ეს აკეთო, მაგრამ მოდი ჯერ ესე გავაკეთო, ჯერ დაეხმარე გააკეთე ყველაფერი იმისაც რომ ბიზნესი გაფართოვდეს და მე ამას თვითონ ბიზნესი გადახარშავს და თვითონ ბიზნესი ეგრეთ წოდებული გადაყლაპავს აი ვალდებულებს რაც შენ გინდა რომ დღესვე ბიზნესზე იყოს დაგისრებული. ბატონო, ვიდრე პასუხს და პრინციპში გავაერთიანებ ამ იმას, რომ ერთი და იგივე შინაარს გავდის 10 წლის მერე როგორი უნდა იყოს ბიზნეს ასოციაცია, მაგრამ აქვე ამ ფორმულირებით გითხავთ 10 წლის შემდეგ ბიზნეს ასოციაციის მოვალეობა, ვალდებულება, მთავარი პასუხისმგებლობა კვლავ ეგრეთ წოდებული ხიდობა რომ იყოს ამ ფორმატით როგორშიც დღეს არის 10 წლის იუბილარი PAG. იქნება ეს ასოციაცია დროსთან შესაბამისი წარმატებული და იგივე ეფექტებით თქვათ, რაც თქვენ გინდათ რომ იყოს. ცირა მე რაც შეეხება ხიდობას ეს ყოველთვის თუ ხარ ხიდი, ყოველთვის წარმატებული იქნება, იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ბიზნესიც ხედავს შენს საჭიროებას რომ ქონდეს კომუნიკაცია. თუ ეხა ისეთი დალაგებულ ქვეყანაში ვიცხოვრეთ, თორსა ბიზნეს ესეთი ტიპის კომუნიკაცია აღარ დაჭირდება და ეს პრობლემები აღარ იქნება ქვეყანაში, მაგას რა ჯობია, მაგრამ ყველაზე დალაგებულ ქვეყანაშიც კი ესეთი ტიპის ასოციაციები არსებობენ, იმიტომ რომ ყველაზე დალაგებულ ქვეყანაშიც კი არსებობს გარკვეული ხახუნი, იმიტომ რომ ხახუნის არარსებობა ეს ბუნებაში არ არსებობს. ხახუნი ყოველთვის არსებობს იქ სადაც რაღაცა მოძრაობაა და შესაბამისად ჩვენი მიზანი არის რომ ასოციაციამ გარკვეულწილად დააგლუოს ეს ურთიერთობა მხარეებს შორის და ნაკლები ხახუნი იყოს მთავრობასა და ხელისუფლებასა და ბიზნესის შორის. ეს უნდა იყოს ცენტრალური თუ სხვა თქვათ გამოწვევებით შეიძლება რომ ასოციაციას კონდეს რომ ჩვენ მოდი ასე ვთქვათ, კი ბატონო, ჩვენ მოდი ასე ვთქვათ, რომ ჩვენ სამი მიმართულება გვაქვს და მგონია რომ თუ კი ჩვენ სამივეში ვიქნებით წარმატებულები 10 წლის მერე ეს იქნება ძალიან კარგი. პირველი ორში ჩვენ დღესაც ვართ ძალიან სტაბილურად მყარად, ეს არის ადვოკატირება წევრების და ეს არის საერთო ბიზნეს გარემოზე მუშაობა, მათ შორის კანონმდებლობის და რეგულაციების დონეზე. და მესამე ეს არის ეგრეთ წოდებული ნეტვორკინგი, რასაც ქვია ჩვენი ასოციაციის წევრების მეტი ჩართულობა ერთმანეთთან და თვითონ წევრების მიერ ასოციაციის დანახვა, რომ მათ შეუძლიათ აქედან დამატებითი სარგებელი მიიღონ, როგორც ბიზნესის და იმიტომ რომ მათ შეუძლიათ აქ მოძებნონ მათი მეორე მხარე, ამ ბიზნესით რომ ბიზნეს ჭირდება ორი მხარე, ხო, ბიზნესის კეთებას და თუ ისინი დაინახავენ ასოციაციის წევრები ერთმანეთში დაინახავენ უფრო მეტ პარტნიორობას და უფრო მეტ საერთო ბიზნეს ინტერესებს, კიდევ უკეთესი იქნება და ჩვენ ამ კუთხით ეხლა ამ ეტაპზე მიგვაჩნია რომ არა ვარ ძალიან მყარად და გამართულად და ეს ის მიმართულება რომელზეც მიგვაჩნია რომ ძალიან აქტიურად უნდა ვიმუშაოთ და ავაშენოთ ჩვენი ასოციაცია აი ესე აი ამ სამ ძირითად ვთქვათ სვეტზე. სასიამოვნო ამ პროცესის ყურება და არგუმენტირებული ანალიზი, რომელსაც ასოციაციის წარმომადგენლები სხვადასხვა პროექტთან დაკავშირებით თუ გეგმასთან დაკავშირებით გთავაზებენ ხოლმე, რომელიც ყოველთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის. ასოციაციის წარმომადგენლები ყოველთვის საინტერესო რესპონდენტები იქნებიან თქვენთვისაც, იმიტომ რომ განსხვავებული ხედვა, იმიტომ როცა რაღაცა ტიპის რეგულაცია შემოდის და უახლოესი 5 წელი თქვენ რო თქვით, ხო, ეს რეგულაციები მოდის და მოდის, გვემატება და ნაწილის ეგრეთ წოდებული გადადება ხდება, ნიშნავს იმას, რომ იმ გადადებულზე ისევ მოგვიწევს მერე მიბრუნება და ამ შემდეგ და აქ ასოციაციის წევრები ყოველთვის საინტერესო რესპონდენტები იქნებიან. ეს გაერთიანებაა, რომელიც ბიზნეს მედიისათვის უპირველესი რესპონდენტების წრე არის. მე კიდევ ერთი ეს ვთქვათ უპირატესობა რა ჩვენ გვაქვს, კონკურენტული უპირატესობა სხვა ასოციაციებთან, ეს არის კომპეტენციები, იმიტომ რომ პირდაპირ ვთქვათ, რომ ის გუნდი, აღმასრულებელი გუნდი, რომელიც არის ასოციაციაში და მე დამხვდა და ეს ადამიანები წლების განმავლობაში მუშაობენ, არის ძალიან სწორი ადამიანები ასოციაციისთვის, ამ ბიზნეს კომპანიებისთვის და ძალიან კომპეტენტური ადამიანები და მე მათ მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ მათი დიდი ნაწილი ეს 10 წელია ასოციაციის დაფუძნებიდან მუშაობენ აქ და თქვენი რესპონდენტები ხშირად ყოფილან და მე ხშირად გამიგია სხვა ასოციაციებისგან, რომ ცირა ჩვენ არა გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ასე დეტალურად, სიღრმისეულად ეს კონკრეტული რეგულაცია თუ კანონი განვიხილოთ და იქნება დაგვეხმაროთ და აი ჩვენ გვყავს კონკრეტული ადამიანები და უთქვამთ, რომ ეს სახელმწიფო იქნება მან რაღაცა გვირჩიოს. ანუ ეს არის ის კონკურენტული უპირატესობა, რაც ჩვენ გვაქვს და იმედი გვაქვს, რომ ამ კუთხით ჩვენ ისევ დავრჩებით ლიდერები.
და იქნებით ჩვენი რესპონდენტები. რა თქმა უნდა. მადლობა ამისთვის წინასწარ წარმატებებს გისურვებ და კიდევ ერთხელ გილოცავთ ასოციაციის ყველა წევრს თანამშრომელს თუ იმ კომპანიას, რომელიც მასშია გაერთიანებული. ლევან მეფხოძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში და გისურვებთ, რომ მათ შორის კომპანია, რომელსაც ახლა ვისაუბრებთ, ასეთი კომპანიები კიდევ ბევრი გაჩნდნენ ქართულ ბიზნეს ასოციაციაში. ბატონო, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტრომ მონაცემთა დისტანციური დამუშავების სფეროში მომსახურე 10 მილიარდი დოლარის ღირებულების ტენდერის გამარჯვებულად კომპანია Microsoft-ი გამოაცხადა. 10 მილიარდი დოლარის ღირებულების კონტრაქტი 10 წელიწადზეა გათვლილი. ტენდერში Microsoft-ის გარდა კომპანია Amazon-იც მონაწილეობდა. New York Times-ის ცნობით ტენდერის ფავორიტად სწორედ Amazon ითვლებოდა, თუმცა თეთრი სახლის ლიდერმა დონალდ ტრამპმა Twitter-ზე არაერთხელ გააკრიტიკა Amazon-ის ხელმძღვანელი ჯეფ ბეზოსი. თავდაცვის მინისტრთან საუბარში კი გამოთქვა სურვილი, რომ ტენდერში Amazon-ის გარდა ნებისმიერმა სხვა კომპანიამ გაიმარჯვოს. Რამდენიმე ათეული ვებგვერდის ჰაკერებისგან დაპყრობის შემდეგ გუშინდელი დღის ფონზე ეს ამბავი და პენტაგონის არჩევანი კიდევ უფრო საინტერესოა. და ძალიან საინტერესო არის ინტერვიუ, რომელიც ახლა უნდა შემოგთავაზოთ. ასეთ მასშტაბებზე ჯერ არ გავსვლარ, თუმცა ლევან თაღიაშვილმა Silk Road ფორუმზე Microsoft-ის წარმოადგენელთა შეხვედრის შანსი ხელიდან არ გაუშვა და მასთან ხელოვნურ ინტელექტზე, მის რეგულაციებზე, საქართველოს პოტენციალზე და ჩვენს მომავალზე ისაუბრა. უნდა შეგვეშინდეს თუ არა ხელოვნური ინტელექტის და ჩაგვანაცვლებენ თუ არა რობოტები ადამიანებს. ინტერვიუს ბოლოს გაიგებთ. Thank you so much for your time. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Let's talk about Გვითხარით, რას ფიქრობთ ხელოვნურ ინტელექტზე და როგორ წარმოგიდგენიათ მისი მომავალი მთელს მსოფლიოში? worldwide. What do you think about it? Thank you for having me. მადლობა მოწვევისთვის. ბოლო რამდენიმე წელია ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს ხელოვნურ ინტელექტზე, თუმცა სინამდვილეში ამაში ახალი არაფერია. ხელოვნური ინტელექტი ჯერ კიდევ 50-იან წლებში შეიქმნა, როდესაც მოწყობილობამ პირველად ავტომატურად ამოხსნა დაშიფრული კოდი. მას შემდეგ მეცნიერები მუდმივ ინტერესს იჩენენ ავტომატური მოწყობილობების მიმართ. ამ დრომდე ხელოვნურ ინტელექტზე მუშაობა მხოლოდ თეორიულად მიმდინარეობდა, რადგან კომპიუტერების შესაძლებლობა ამის საშუალებას არ იძლეოდა. დღეს კი უკვე ღრუბლოვანი, ანუ cloud სისტემები გვაქვს და სიტუაცია განსხვავებულია. What do you know about Georgia's რა იცით საქართველოზე, მის პოტენციალზე, ინოვაციებსა და ტექნოლოგიებში? რა კუთხით შეიძლება გამოიყენოს საქართველოს ხელოვნური ინტელექტი? Well, as a matter of fact, yesterday I had მე საშუალება მქონდა შეხვედრა ჩამეტარებინა თქვენს ტექნოპარკში და ძალიან სასიამოვნო იყო იმის ნახვა თუ როგორ მუშაობენ ახალგაზრდა მონდომებული კომპანიები. მათგან წამოღებული ინფორმაცია და ემოციები ძალიან ოპტიმისტურია. AR ტექნოლოგიების სხვადასხვა გადაწყვეტები, რომლებიც ტურიზმის სფეროს უფრო მრავალფეროვანს გახდის. ასევე ჯანდაცვის მიმართულებით არსებული პროექტები ძალიან დიდ პოტენციალს ატარებს. მიხარია, რომ მხოლოდ ლოკალურ სტარტაპებს არ ავითარებთ და გლობალურ ბაზრებზე გაქვთ ორიენტირი. Besides tourism. გარდა ტურიზმისა, რა დარგის განვითარება უნდა იყოს ჩვენი მიზანი? Well, I see you. როგორც ვიცი, ძალიან კარგი ფინანსური სექტორი გაქვთ. Microsoft-ი საქართველოში ბევრ ორგანიზაციასთან თანამშრომლობს, როგორც კერძო ისე საჯარო სექტორში. ასევე ნელ-ნელა თქვენი ქვეყანა ყალიბდება როგორც ლოჯისტიკური ჰაბი, რასაც აუცილებლად დიდი ყურადღება უნდა მიაქციოთ. შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად გითხრათ, რა ტიპის ლოჯისტიკურ გამოწვევებს უნდა მივაქციოთ ყურადღება? So with logistics, მაგალითად, ტრანსპორტის მენეჯმენტი აუცილებელია მოხდეს სატვირთო ავტომობილების მოძრაობის დარეგულირება, საცობების თავიდანაცილება. ტვირთბრუნვა მუდმივად იზრდება და ამ ყველაფერს მენეჯმენტი ესაჭიროება, მაგალითად აუცილებელია არალეგალური ტვირთების კონტროლი. ამ საკითხებში ხელოვნური ინტელექტის გამოყენება აუცილებელია. What do you think in 5 or 10? რადგან ლოჯისტიკას შევეხეთ, მოდით თვითმართვად ავტომობილებზეც ვისაუბროთ. როგორ წარმოგიდგენიათ 5 წელიწადში ჩვენი მომავალი? well, you know, the development has been really 21 წლის წინ Mercedes-მა წარმოადგინა პირველი კრუიზ კონტროლი, რომელიც ავტომობილის სიჩქარეს თავისით არეგულირებდა. მაშინ ეს დიდ ინოვაციად ითვლებოდა, დღეს კი ეს ფუნქცია თითქმის ყველა მანქანას აქვს. ავტომობილებს უკვე შეუძლიათ ავტოპილოტით სიარული და ეს პრობლემას აღარ წარმოადგენს. მთავარი ახლა რეგულაციების და კანონმდებლობის შემოღებაა, სწორედ ამ საკითხებზე მიდის მსჯელობა. მიუხედავად IT ტექნოლოგიების ასეთი განვითარებისა, ადამიანებს მაინც გვიყვარს ავტომობილის თავატარება, ასე რომ ეს შესაძლებლობა რა თქმა უნდა მომავალშიც გვექნება. ასეთ მომავალს დაახლოებით 10 წელიწადში ელოდებით? I think even ფიქრობ უფრო მალე მოხდება. ეს ყველაფერი მხოლოდ კანონმდებლობაზეა დამოკიდებული. ვინ იქნება დამნაშავე უბედური შემთხვევის დროს მძღოლი თუ მწარმოებელი კომპანია, სწორედ ესაა მთავარი საკითხი. Do we have to be afraid? უნდა გვეშინოდეს თუ არა ხელოვნური ინტელექტის და მისი შესაძლებლობების. ძალიან ხშირად გვესმის, რომ კომპიუტერები მალე ადამიანებს ჩაანაცვლებენ. რამდენად რეალურია ეს ყველაფერი? It's a really valid question. ეს ნამდვილად ვალიდური კითხვაა. ხელოვნური ინტელექტის გარშემო ზუსტად იგივე ხდება, რაც სხვა ინდუსტრიული რევოლუციების პერიოდში. გაიხსენეთ, რა ხდებოდა, როდესაც პირველი ავტომობილი იქმნებოდა, ადამიანებს ეშინოდათ, რომ რობოტები ჩაგვანაცვლებდნენ. ამის არ უნდა გვეშინოდეს, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ მისი გამოყენება. ხელოვნურ ინტელექტს ძალიან ბევრი პოზიტიური მოტანა შეუძლია. საჭიროა იმის გაანალიზება, თუ რა სფეროებში მოგვიწევს სიფრთხილის გამოჩენა და მათი დარეგულირება. იქნება ეს კიბერდანაშაული, fake news-ი თუ სხვა. პარალელურ რეჟიმში
პროცესში ადამიანებს განათლება უნდა მივცეთ და ვასწავლოთ მათი მომხმარება. ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო. მადლობა თქვენ ამის. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელს მერსედეს ვერა მარტის და სავალუტო ფონდის მუდმივ წარმომადგენელს სელიმ ჩაკერს ამ წუთებში ხვდება. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით ოჯახებს, რომლებსაც სოციალური დახმარება პროგრამულად შეუწყდათ, მაგრამ ეს სტატუსი შეესაბამებათ, დახმარება 2 თვის განმავლობაში აღუდგებათ. შეფასება ფილსერვის ჯგუფი საქართველოს რკინიგზა და თბილისის სატრანსპორტო კომპანია საქსტატის ინფორმაციით სახელმწიფო კომპანიებია, რომლებიც ყველაზე მსხვილი დამსაქმებლები არიან. საქსტატის ინფორმაციით საქართველოდან ჩინეთში სანელებლების ექსპორტი გაზრდილია. ბოლონია და ნიცა ვიზიარი ქუთაისიდან 2 ახალი მიმართულებით ფრენებს ამატებს. თელიანი ველი რეორგანიზაცია გაყოფას გეგმავს, ამის შესახებ გადაწყვეტილება კომპანიის 95.8%-იანი წელის მფლობელმა აქციონერმა საქართველოს კაპიტალმა მიიღო. კანონთან კონფლიქტში მყოფი პირები საზოგადოებაში ინტეგრაციასთან დაკავშირებით ხშირად პრობლემებს აწყდებიან. სწორედ ამ გამოწვევების საპასუხოდ DSP საქართველოს ორგანიზებითა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა პროექტი სახელწოდებით განათლება რეინტეგრაციისთვის გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად, რომელიც პრობაციონერებს, ჯაუდებულებსა და ყოფილ პატიმრებს ხელს შეუწყობს დასაქმდნენ და თავიანთი შესაძლებლობების რეალიზაცია მოახერხონ. სანამ თემას სტუმრებთან ერთად გავშლით, მანამდე ანუკა ჯოხადის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ამ პროექტში ჩართულ ერთ-ერთ სოციალურ საწარმოზე გვიყვება. BMG საწარმო წნულის დამფუძნებლებსა და ბენეფიციარებს კასპის რაიონში ესტუმრა. ტირიფის ხისტოდებისგან დაწნული ნივთები ნამდვილად გვაბრუნებს გასულ საუკუნეებში. მათი შექმნის პროცესი კი პრაქტიკაში უფრო თვალსაჩინო წარმოდგენას გვიქმნის. თუ რა სამუშაოს ასრულებდნენ ძველ დროში ოსტატები, რომელთა ძირითადი ხელსაქმეც დაწნული კალათებისა და გოდურების შექმნა იყო. როგორც ვარკვევთ, კასპის რაიონის სოფელ ქვემოგომში ამ საქმის მრავალ ოსტატში ხვდებოდით, რომლებიც დაწნულ პროდუქტებს პროფესიონალურ დონეზე ქმნიდნენ. მას შემდეგ წლები გავიდა, შეიცვალა მიდგომაც საქმის მიმართ, თუმცა ახალგაზრდა თაობაში მაინც გამოჩნდნენ ინიციატორები, რომლებმაც გადაწყვიტეს ეს საქმე ქვემო გომიდან კასპის რაიონში ჩამოეტანათ. ჩამოიტანეს კიდეც, შეაგროვეს რაიონში ამ საქმის ოსტატები და შეიქმნა სოციალური საწარმო წნულიც. წარმოება აქტიურ ფაზაშია გადასული, გვაქვს 34 სახეობის პროდუქტი, როგორც გარე ინტერიერის, ასევე შიდა ინტერიერის ნივთები. ჩვენს რაიონში ძალიან ბევრი წარსულში კანონთან კონფლიქტში მყოფი ადამიანს არ ქონდა შესაძლებლობა, რომ თქვა სხვადასხვა მათთვის სასურველ სამუშაოზეც არ არის საუბარი. საერთოდ დასაქმებაზეც არავინ არ უმართავს ხელს და პირიქით, ესე რომ ვთქვათ, არის კარები დახურული მათთვის ნებისმიერ საწარმოში, საამქროში. შექმნის დღიდან დღემდე წნულის უმთავრესი მიზანი იყო ყველა ის ადამიანი გაერთიანებინა, რომლებიც ვერ ახერხებდნენ საზოგადოებაში თავიანთი შესაძლებლობების წარმოჩენას. წნული აქტიურად თანამშრომლობს ASB საქართველოსთან და საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრთან. შესაბამისად, სწორედ მათი თანამშრომლობით კომპანიამ შეძლო წარსულში კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების დასაქმება. პროექტის სახელწოდებით განათლება რეინტეგრაციისთვის გზა საზოგადოებაში დასაბრუნებლად, რომელიც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება სწორედ მსჯავრდებულების, პრობაციონერებისა და ყოფილი პატიმრების დასაქმების ხელშეწყობას ემსახურება. ძალიან რთული. არავინ არ იღებს. სამსახურებში ჭირს მაგათი მუშაობა, იმიტომ რომ ყველა უყურებს ისე, რომ აი იქიდან გამოსულია და ვსიო იმას გონია, რომ ის ან ყოლელია, ან რაღაცას ჩაიდეს იმ სამსახურში. ეს პროექტი არის რაღაც სასწაული რამე, იმიტომ რომ ყველა შეუძლია დასაქმება წარმოიდგინე, ყველა შეუძლია მოვიდეს, დასაქმდეს, თავის ხერხმასაც განმუშავებს და ოჯახას მიხედავს. წნულის საწარმოში წარსულში კანონთან კონფლიქტში მყოფმა პირებმა თავიანთი პროფესიული უნარჩვევები განავითარეს, რაშიც მათ პროფესიონალი ტრენერები დაეხმარნენ. თორნიკე ერთ-ერთია ქვემო გომიდან, რომელიც ამ საქმეს ბავშვობიდან სწავლობს. შესაბამისად, პროექტის ბენეფიციარებს თავიანთი გამოცდილება სწორედ მან გაუზიარა. ყველანაირად ვცდილობ, რომ აუხსნა ისეთ მისთვის გასაგებენაზე და დაინტერესება დიდი აქვთ, ვინც ჩაერთვება ამ საქმეში.
საკმაოდ აინტერესებთ და ადვილადაც ითვისებენ. ყოველ დღე ვითარდებით, სხვადასხვა რაღაცებს ვიგონებთ, სხვადასხვა ნივთებს ვქნით და ერთობლივად ვაკეთებთ ამ ყველაფერს. წნულის ბრენდის ქვეშ როგორც სახლის, ისე ეზოს ავეჯი და აქსესუარები იქმნება. მიუხედავად იმისა, რომ წნული ტრადიციულ ავეჯს ქმნის, მაინც ყველგან იგრძნობა თანამედროვე დიზაინი, რომლის შექმნაშიც ყველა ბენეფიციარი თანაბარ მონაწილეობას იღებს. საწარმოს ძირითად პრინციპს გუნდურობამდე მივყავართ. წნულმა შეიმუშავა ინკლუზიური სწავლების მეთოდოლოგია უსინათლო ადამიანებისთვის. შესაბამისად, მათ ხელსაქმის შესწავლის და შემდგომ დასაქმების შესაძლებლობა მიეცათ. ამ საქმესთან არანაირი შეხება არ მქონია, ჩემი საქმე იყო ძირითადი კომპიუტერები, ვეტერინარია, პროგრამირება, ოფისის მენეჯერის კურსები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს უფრო საინტერესო საქმეა ჩემთვის. თუმცა აქ გავიცანი ეს სიტუაცია, აქ შევისწავლე ეს ყველაფერი, თავიდან არის, როცა სანამ ისწავლი რაღაცა რთული, თორე რომ გაერკვევი აღარაფერი არ არის მაგის გარკვე ცოდნა რა, ასე ვთქვათ. წნულის სოციალურ საწარმოში ადგილობრივ ბაზართან ერთად დიდი მედებს საერთაშორისო ბაზრებზე ამყარებენ. თამამად ამბობენ იმასაც, რომ ამ პატარა სახლში უნიკალური ნივთები იქმნება. შესაბამისად უკვე არის დაინტერესება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, თუმცა ჯერ რესურსი ნაკლებად არის, რადგან ტირიფის ხეები გადაშენების პირასაა. თუმცა ამ გამოწვევასაც არ უშინდებიან და ტირიფის ხეების გაშენებას იწყებენ, რათა ადგილობრივ ბაზართან ერთად დააკმაყოფილონ საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნებიც. აქ ნამდვილად სჯერათ, რომ ცვლილებები ერთი ნაბიჯით იწყება და ამ პროცესში ბენეფიციარებთან ერთად მნიშვნელოვანი როლი სახელმწიფოსა და კერძო სექტორს ენიჭება. დასაქმების მნიშვნელობაზე, პრობლემებზე და იმ სტერეოტიპებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ზოგჯერ ადამიანებისათვის განაჩენად იქცევა ხოლმე. არ და ამ მცირე ეკონომიკის მქონე ქვეყანაში ყველამ რომ უნდა გამოიმუშაოთ რაღაც იმისთვის, რომ ჯამში ქვეყანა მეტი დოლარი შექმნეს და ვიყოთ უფრო დიდარი და წარმატებული სახელმწიფო, ამაზე იმედია ყველა თანხმდებით. და ამ შესაძლებლობაზე და ამ პრობლემის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. თამარ ხურცილავა, ACB საქართველოს პროგრამის კოორდინატორი და ანა ილურიძე, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმეობის პროგრამის გრანტის მენეჯერი. სტუდიაში მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში უნდა აღნიშნოს, რომ წნული ნამდვილად არაჩვეულებრივ ნაკეთობებს აკეთებს, გარდა იმისა, რომ თვითონ პროექტი ცალსახად არის დადებითი და ძალიან ბევრი ადამიანისათვის შეიძლება ითქვას, რომ ცხოვრების გამსასვლელიც. მოდ ამ კონკრეტულ ერთ მაგალითზე საუბრი დავიწყოთ. როგორ შედგა ეს პროექტი, რა პრინციპს ეფუძნება აქ მუშაობა და რამდენად ეფექტური და შედეგიანი გამოდგა თქვენთან თანამშრომლობის შემდეგ მისი არსებობა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ეს პროექტი როგორც სიუჟეტში იყო ნახსენები დაიწყო 2017 წელს ევროკავშირის დაფინანსებით და მაშინ ევროკავშირმა 6 დიდი პროექტი დააფინანსა და ყველა მათგანის მიზანი იყო კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების რესოციალიზაციის ხელშეწყობა. აქვე ვახსენებ ჩვენ პარტნიორებს, ერთ-ერთი ანასახით წარმოდგენილია საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი, რომელთა უშუალო ფუნქცია იყო სწორედ სოციალური საწარმოების დაფუძნება და მათი ხელშეწყობა და ანა ისაუბრებს ამაზე და ასევე ყავს მეორე პარტნიორი საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთი, რომელიც უშუალოდ მუშაობდა ასევე ბენეფიციარებთან და ჩვენ შევიმუშავეთ დასაქმების სხვადასხვა სქემები, რომლებმაც საკმაოდ ეფექტურად იმუშავა. დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ. აქ რა სქემა მუშაობს და რა უპირატესობა აქვს ამაზე? მოგესალმებით, მეც დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მომეცა შესაძლებლობა სოციალურ მეწარმეობაზე ვისაუბრო. სოციალურ მეწარმეობა განმარტება, რომ ვთქვათ, არის ჩვეულებრივი ბიზნეს საქმიანობა, რომელიცაც აქვს სოციალური მისია. კონკრეტულ ამ პროექტის შემთხვევაში კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების ეკონომიკური ინტეგრაცია. ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენმა ორგანიზაციამ სოციალურ საწარმო დაფინანსა, ერთ-ერთი არის წნული. ყველაზე ესე ვთქვათ დიდი მიღწევა რაც არის წნულის არის ის რომ ყავს 4 მუდმივად დასაქმებული ყოფილი მსჯავრდებული, მაგრამ ეტაპობრივად ამზადებს პირობითი მსჯავრის მქონე ყოფილ მსჯავრდებულს საქმიანობაში ასწავლის ხელობას როგორ უნდა დაწნას და შექმნას პროდუქტი წნელისგან. წნული არ არის ერთადერთი, ამას ვეტყვი, კიდევ 7 სოციალურ საწარმოა საქართველოს მასშტაბით დაფინანსებული და დღეს შემიძლია ვთქვა, რომ 15-ზე მეტი ყოფილი, 15-ზე მეტი ვიძახი, იმიტომ რომ ეტაპობრივად ხდება ხოლმე სხვადასხვა ადამიანების დასაქმება. როტაციის პრინციპით მუშაობს რამოდენიმე საწარმო და 15-ზე მეტი ყოფილი მსჯავრდებული მუდმივად დასაქმებულია დღეს სოციალურ საწარმოებში. 8 საწარმო, რომელზეც ანამაც ახსენა, არის კარგი, მაგრამ არ არის საკმარისი, ხო?
როცა რაღაც პრობლემაზე ვსაუბრობთ, ამ შემთხვევაში სამუშაოები, რომელსაც თქვენ გასწევთ, კარგია, მაგრამ არის სხვა თემები, რომელიც არის გადასაჭრელი. ძირითადი ბარიერები, რომელსაც ადამიანები, რომელსაც აქვს კანონთან კონფლიქტი, აწყდებიან დასაქმების ნაწილში. სახელმწიფოსთან ერთად რა ტიპის სამუშაოს აწარმოებთ, გარდა თქვა სოციალური საწარმოების დაფუძნებისა, რა ბარიერებია, რომელზეც მუშაობთ, რომ აღმოიფრა რაღაც სტიგმა ხო შექმნილ საზოგადოებაში დამსაქმებლებში, რომლებიც უხურავენ კარს. ძლიერია, მაგრამ ფაქტია რომ არის. სამწუხაროდ ფაქტია რომ არის საზოგადოებაში და განსაკუთრებით დამსაქმებლებში და მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოში. ჩვენ როცა ვიყავით გერმანიაში სასწავლო ვიზიტი გქონდა, იქაც ამბობდნენ და აღნიშნავდნენ რომ სტიგმა არის გერმანელ დამსაქმებლებში. თქვა თუ დამსაქმებელი ხედავდა რომ ადამიანს ბევრი ტატუ ჰქონდა, აი უკვე უჩნდებოდა რაღაც ეჭვები, რაღაც დამატებითი კითხვების მიმართ, ანუ სამწუხაროდ ეს პრობლემა არის. რაც შეეხება ჩვენს პროექტს, ჩვენ მუშაობთ სამთავრობის წარმომადგენლებთან ერთად, კერძოდ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად და ჩვენ, როგორც აღნიშნე, შევიმუშავეთ დასაქმების სხვადასხვა სქემები. რომელიც მოიცავდა ჩვენი ბენეფიციარების შერჩევას და ეს შერჩევის პროცესი იყო მრავალი ეტაპისგან შემდგარი. ეს მოიცავდა ბიზნეს ტრეინინგებს, სოციალურ უნარებზე ტრეინინგებს და შემდეგ უკვე ისინი ავითარებდნენ ბიზნეს იდეებს. შემოჰქონდა და კონკურსის წესით ჩვენ ამ ადამიანებს ვარჩევდით. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებზე ინფორმაციის გაცვლის კუთხით ჩვენ აქტიურად თანამშრომლობდით სხვადასხვა სამთავრობო დაწესებულებებთან და შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ სქემებმა წარმატებით იმუშავა. კერძოდ, ქონდა სხვადასხვა სახის მოცულობის ბიზნეს გრანტები, რომელსაც გავცემდით ადამიანებზე, ქონდა პროფესიული სახელმწიფო კურსები, რომელსაც მივაწოდებდით ბენეფიციარებს და სწორედ აი ამ პროფესიული კურსების შერჩევის დროს ყოველთვის ვცდილობდით, რომ ყველა პროგრამა, რომელსაც ჩვენ განვავითარებდით პროექტის ფარგლებში, დაგვეფუძნებინა მათ რეალურ საჭიროებებზე. ასე განვახორციელეთ ეს კურსები ასევე მე-16 და მე-5 პენიტენციურ დაწესებულებებში და მაგალითის სახით მოვიყვან. მე-16 დაწესებულებაში ჩვენ ვასწავლეთ პატიმრებს ტყავზე მუშაობა და დღეს იმდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს ჩვენი კურსი, რომ პატიმრების მიერ დამზადებული ნივთები იყიდება უკვე გარეთ, საკმაოდ ესეთ ძვირად ღირებულ ერთი არის დამსაქმებლის მიღებულობა. მეორეს მხრივ ის ადამიანები, ვინც შესაძლოა ბენეფიციარები გახდნენ. აი მათი მხრიდან რამდენად არის მზაობა და სანდოობა, რომ ამ პროექტში ჩართვის შემთხვევაში მათთვის შესაძლოა ეს გახდეს გარკვეული შემოსავლის წყარო, ხელობა, პროფესია შეიძინონ, ისწავლონ რაღაც ახალი და ცხოვრებისათვის რაღაცა ახალი ეტაპი დადგეს. აი ამ ნაწილში რამდენად ვართ გარკვეულწილად, თქვა სტერეოტიპებში გამოკეტილები. კი ბატონო, ჩვენ რაც შეგვიძლია, ჩვენ კვლევები გავაკეთეთ ASB საქართველოს და შემდეგ ალბათ ანაც დაამატებს, ჩვენ წავაწყდით პრობლემას უშუალოდ ამ ადამიანების мотиваციის მიმართულებიდან. ძალიან ხშირ შემთხვევაში მათ სჭირდებათ мотиваციის ამაღლება, ანუ დამატებით უნდა ვიმუშაოთ მათთან, იმიტომ რომ მათთვის ყველა ტიპის სამუშაო არ არის მისაღები. და სწორედ ეს პროფესიული ხელოვნების კურსები რომ ვახსენეთ, ეს ჩვენ ვფიქრობთ, იმიტომ აღმოჩნდა წარმატებული, რომ იდეები მათგან წამოვიდა, მათ უნარებზე მოვარგეთ ეს ჩვენი საქმიანობები. და ეს გამოიკვეთა როგორც ერთ-ერთი პრობლემა და ასევე არის ნდობის ხარისხი იყო საკმაოდ დაბალი. ვთქვა, თუ შევადარებთ პროექტის დასაწყის პერიოდს და ახლა შეგვიძლია ვნახოთ განსხვავება, იმიტომ რომ მათ ხშირად არ სჯეროდათ, რომ ვინმე შეიძლება რაიმე ნივთი შეუძინოთ. მაგალითები არის კარგი წარმატებული და უკვე შემდეგ ეს პრეცედენტები, რომელიც შეიქმნა, ზიარდებოდა სხვა ადამიანებთან და ხშირად იყო, რომ ვთქვათ, ვაფინანსებდით ბენეფიციარს, ეს წარმატებული აღმოჩნდებოდა და შემდეგ მისი ნაცნობები, მეგობრები ასევე მოგმართავდნენ და ერთვებოდნენ ჩვენს საქმიანობაში. არის თუ არა სტატისტიკა, რამდენი კანონთან კონფლიქტში ყოფი ადამიანია დღეს დასაქმებული ან პრობაციონერი? ეს სტატისტიკა არსებობს ქვეყანაში? არსებობს სტატისტიკა, პრობაციის ბიურო ითვლის ხოლმე, ბოლო წელს როგორც მახსოვს დათვლილი არ არის ეს სტატისტიკა. სტატისტიკა საკმაოდ ცუდია, ანუ ძალიან მცირე ოდენობით არის და ძალიან დიდი გადინებაა ხოლმე, როგორც წესი. შემდეგ შეიძლება თქვა სახელმწიფო სტრუქტურებმა გადაამისამართონ პრობაციონერი ყოფილი მსჯავრდებული რაღაც კომპანიებში და მისცა შესაძლებლობა დასაქმების, მაგრამ ძალიან რთულია მე ამ სამუშაოს ძალის შენარჩუნება კომპანიისთვის, იმიტომ რომ რეალურად ბიზნესის ინტერესი არის ხარისხიანი პროდუქტის ან სერვისის შექმნა. მაშინ, როდესაც მიდის დამსაქმებელთან ყოფილი მსჯავრდებული, იმას არ სჭირდება მხოლოდ ხელფასი, ანუ არიან, ვისაც მხოლოდ ხელფასია საკმარისი, მაგრამ ასევე სჭირდება ინტეგრაციაში დახმარება. ანუ ეს ბიზნეს სესხები, სოციალური მეწარმეობა და ასე შემდეგ ძალიან კარგი
ინსტრუმენტია იმისთვის, რომ მხოლოდ დასაქმებას კი არა, მთლიანად ინტეგრაცია შეუწყო ხელი, ანუ ამიზნით იქნება, რომ ადამიანები დაბრუნდნენ საზოგადოებაში. და მე დავამატებდი ანას ნათქვამს, რომ ჩვენ საერთაშორისო გამოცდილებიდან გვაქვს ბევრი მაგალითი, როდესაც ბიზნესი თავის სასწავლო ბაზას თავასობს არა მხოლოდ ყოფილ პატიმრებს და პრობაციონერებს, არამედ ნებისმიერ სხვა სოციალურად შეჭირვებული ჯგუფის წარმომადგენლებს. და სწორედ ანვითარებს მათში იმუნარებს ჯერ პირველ რიგში რაც მათ აქვს და მეორე მხრივ რაც ბიზნესს სჭირდება და ესეთი თანამშრომლობა გამოდის ხოლმე ყოველთვის ძალიან ეფექტური, იმიტომ რომ კადრების დენადობა ამ შემთხვევაში ძალიან დაბალი პროცენტით განისაზღვრება და ან ორივე მხარის ინტერესი დაგმაყოფილებული. ეს ეხება ციხეში პატიმრების გადამზადებას და შემდეგ მათ დასაქმებას და ასევე გარეთ საერთაშორისო გამოცდილების კუთხით რა გამოცდილება სახელმწიფოს როლზე, ანუ იქაც ჩაკეტილია სახელმწიფო სტრუქტურების კარი ყოფილი მშეობლებისთვის საერთაშორისო გერმანიაში მაგალითად. შეიძლება არ ვიტყოდი, რომ საქართველოში ჩაკეტილია. დასაქმების კუთხით. დასაქმების კუთხით რესურსების ნაკლებობა ნამდვილად არის. ანუ მე ვთვლი, რომ ცდილობენ თვითონ იუსტიციის სამინისტროსაც აქვს საგრანტო კონკურსები ყოფილი მსჯავრდებულებისთვის ქონდა ხოლმე გასულ წელს. ეხლა ალბათ ახლიდან დაიწყებათ რეორგანიზაციის შემდეგ. ყველა ქვეყანას განსხვავებული მიდგომა აქვს და განსხვავებული გამოცდილება არსებობს. გერმანიას მაგალითად ნახეთ დაწესებულება, სადაც ვალდებულება იყო მსჯავრდებულისთვის, რომ უნდა ემუშავა. თუ არ იმუშავებდა, იქნებოდა ვთქვათ საკანში მარტო მხოლოდ შესვენებაზე 1 საათით გამოვიდოდა კარით. ანუ ყველა ქვეყანას განსხვავებული მიდგომა აქვს და ალბათ საქართველოს თავისთვის უნდა შექმნას ჩვენს ინტერესებზე და ჩვენს კულტურაზე მორგებული მიდგომა. დიახ, და მე დავამატებდი, რომ ჩვენთანაც არის საკმაოდ სერიოზული მცდელობები ბენეფიციართა დასაქმების მიმართულებით, რასაც ვთქვათ მთავრობა ახორციელებს და თუმცა დავამატებდი საერთაშორისო გამოცდილების კუთხით იმას, რომ ძირითადი განსხვავება ვთქვათ, რაც არის საქართველოს და ევროპულ პრაქტიკას შორის არის ის, რომ იქ სერვისების უდიდესი ნაწილის შემსრულებლები არიან არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ ეს მთლიანად გადაცემულია არასამთავრობო სექტორზე. და ბიზნესი და რაც შეეხება ბევრი სხვადასხვა უწყება არის ჩართული ამ პროცესში. იქ არ არის მხოლოდ იუსტიციის სამინისტრო, იქ არის ვთქვათ დასაქმების სამინისტრო, ციხის ადმინისტრაცია, ბიზნეს ორგანიზაციების ქსელები, ვისთანაც ისინი თანამშრომლობენ და აი ამიტომ ეფექტურად ხდება ვთქვათ დასაქმების პროგრამების განხორციელება. აი გამოცდილები და როგორც ახლა თქვენ საუბრობთ, როცა ფაქტობრივად სრული ჯაჭვისთვის ყველა კომპონენტის შესწავლა გაიარეთ, პრაქტიკა მაჩვენა რომ მნიშვნელოვანი არის რომ ბენეფიციარი ვინც ამ პროცესში ჩაერთვება იყოს მისი სურვილის შესაბამისად გადამზადებული, შემდეგ ის გრანტი რომელიც გაიცემა ამა თუ იმ ბიზნესისათვის იყოს მორგებული ამა თუ იმ ადგილზე ადამიანებს და ასე შემდეგ და მაინც ხდება გარკვეულწილად როტაცია და ცვლილება. და ეს გრანტები საქართველოს რეალობაში ყოველ შემთხვევაში არასამთავრობოებისათვის ძალიან რთული იქნება რომ ყველა ყოფილ პატიმარს თქვათ მის შესაძლებლობა დასაქმების ან რაღაცა ხელობის და პროფესიის სწავლის. აი ამ ხრივ თქვენ აღნიშნეთ რომ სახელმწიფოსთან მიდის მუშაობა და თანამშრომლობა იმისათვის რომ ერთი ჯაჭვი მათი მხრიდანაც ჯაჭვი ერთი ნაწილი იყოს გარკვეულწილად საკუთარ თავზე აღებული. რამდენად შესაძლებელია, რამდენად იგეგმება, ან ხომ არ განიხილება რომ ეს ჯაჭვი რომელიც დღეს გრანტებზეა დამოკიდებული არასამთავრობო ორგანიზაციებზე, სოციალურ სამსახურებზე, იყოს აწყობილი, რომელიც მათ შორის პოტენციალურ სისტემაში მოხვედრილ ადამიანს მისცემს შესაძლებლობას, რომ მან ახალი ხელობა ისწავლოს, შემდეგ გაუჩნდეს შანსი, რომ არა კონკრეტულ საწარმოებში, არამედ ბაზარზე ნებისმიერ დამსაქმებელს უთხრას, რომ მე ეს პროფესია მაქვს და ის სტიგმა, რომელიც არსებობს, ერთგვარად დაძრეული იყოს, რომ იცოდნენ მათაც, რომ ეს პროფესია მათ კარგად აქვს შესწავლილი და პროფესიონალ კადრს აიყვანენ სამსახურში. კი ბატონო, ეს ამაზე მიდის საუბარი, ამაზე მიდის მუშაობა და მე როგორც ვიცი, ეს საჭიროებები ასახულია პენიტენციური და პრობაციის სისტემების მიმართულებით შექმნილ სტრატეგიაში და სამოქმედო გეგმაში. და მთელი რიგი ნაბიჯებია დაგეგმილი, რომ ამას არ ქონდეს ფრაგმენტული სახე და ამას ქონდეს უფრო სისტემური ხასიათი. ეხლა ჩვენ თუ ვისაუბრებთ ჩვენი პროექტიდან დაახლოებით 5 დასაქმების კერა შეიქმნა პროექტის ფარგლებში ციხეში, როგორც ვახსენე, ქალთა ციხეში, მეხუთეში და ასევე მე-16-ში. ეს დასაქმების კერები გააგრძელებენ ფუნქციონირებას. უკვე ეს მათი მართვის ფუნქცია სახელმწიფოს გადაეცემა მას შემდეგ, რაც პროექტი დასრულდება. თუმცა ჩვენც აუცილებლად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში.
რა შეიძლება იყოს კიდევ საშუალება, ან შენი მოსაზრებაც მაინტერესებს? აუცილებელია ბიზნეს სექტორი გააქტიურდეს, ანუ მათი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, შეიძლება გადამზადება, შეიძლება სტაჟირების პროგრამები, დასაქმების პროგრამები შესთავაზოს ყოფილ მსჯავრდებულს. რეალურად ყველა მოქალაქეს თითოეული მსჯავრდებული იმაზე მეტი გუჭდება გადასახადების თვალსაზრისით, ვიდრე პრევენციის მექანიზმებში შეიძლება თანხა ჩავდოთ, ანუ რეალურად მათი ინტეგრაცია გაცილებით მომგებიანია, ხარჯეფექტურია ქვეყნისთვის და ჩვენთვისაც. ყველა დააღვნიშნე დასწრეს, რომ იმ ფონზე რაც დღეს ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაში ჭირს და როცა ყველა დამსაქმებელი აღნიშნავს, რომ პროფესიონალი კადრების დეფიციტი არის, თუ კი იქნება რაღაცა სამუშაო ძალის. ხო, ზოგადად სამუშაო. ნიშნულოვანი დანამატი და შემატება იქნება იმ ადამიანების მხრიდან, ვინც გადამზადებას გაევლიან, შესაძლოა კვალიფიციურები იქნებიან, ბაზარზე მოთხოვნად პროფესიათა დაკავშირებით, რომელიც დღეს როგორც ამბობენ, ყოველ შემთხვევაში ამ სფეროში მომუშავების ხრიდან არის ნამდვილად და პრევენციის კუთხით არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი, ანუ საღამოო. პირდაპირ კავშირშია, რომ თქვა. რამდენად ამცირებს აი არის თუ არა ეს? შეგვიძლია სხვადასხვა მონაცემები მოვიყვანოთ, მაგალითად შეიძლება ორჯერ მეტად შეამციროს მაშინ, როდესაც შენ მიაწოდებ დასაქმების პროგრამას, ანუ შენ ასაქმებ ადამიანს, რეციდივის რისკი შეიძლება ორჯერ ან სამჯერ უფრო შემცირდეს, ვიდრე ვთქვათ იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს სამუშაო არ აქვს და უდიდესი ნაწილი ამბობს ხოლმე, აი ერთ-ერთ კვლევას კითხულობდი ამას წინათ და გამოკითხული ბენეფიციარების 70%-მდე ამბობდა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც მათ აღარ უბიძგებდა განმეორებით დამუშავების ჩადენისკენ, ეს იყო დასაქმება. და აი ანამ სწორად აღნიშნა, რომ ბიზნესმა უნდა დაიწყოს ამაზე ფიქრი, ბიზნესმა უნდა მიიღოს ეს ადამიანები, იმიტომ რომ ნასამართლობის სტატუსი, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის ხოლმე განაჩენი, რომელიც ხშირად ვთქვათ, არანაირ საფუძველს არ ერფუძნება იმ ნეგატიური განწყობის მხრით, რაც დამსაქმებლებისგან მოდის. და აი ეს თუ არ მოგვარდა და არ გაითავისა იგივე კერძო სექტორმა, რომ ეს ასევე მათ ინტერესში შედის და ეს საზოგადოებრივი ინტერესია, რადგან დანაშაულის განმეორებითი ჩადენის შემცირებას უწყობს ხელს, სხვანაირად ჩვენ ვფიქრობთ, აი ჩვენი გამოცდილებით, რომ ძნელი იქნება შედეგებზე გასვლა. იმედია, რომ კონკრეტული თქვა სტატისტიკის შედეგებზე შევცლებთ, რომ ეს ყველაფერი აისახოს და რაც თავარია, გაიგებს ადრესატი, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ მათ შორის მათაც ნახოს სარგებელი და ეს თითოეული ადამიანისთვის, ვინც მსგავს პროექტებში მოხვდება, მსგავს შესაძლებლობის გამოყენების საშუალება იქნება, შესაძლოა ცხოვრების განსაზღვრავებიც აღმოჩნდეს. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ისტორიებისათვის, სნულის გაცნობისათვის, რომ ძარჩეულებრივ პროდუქტებს ქნა და წარმატება მინდა უსურვო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროექტების დახმარებით ახერხებს, რომ გააგრძელოს მომავალსაკენ სვლა და იმედია, რომ ჩვენც მოვახერხებთ ეს სერვატიპების და დასასრულს ვიტყვით, თუ შეიძლება ერთ ინფორმაციას ხვალ გვაქვს ჩვენ საჯარო დებატი, სადაც ველოდებით ბიზნეს ორგანიზაციებს, მთავრობის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს და იქ ვიმსჯელებს სწორედ აი ამ პრობლემებზე, რაზეც დღეს ვისაუბრეთ თქვენს ეთერში. ძალიან სასწრაფო გამოეხმარებით ამ თემასაც აუცილებლად და ეს არ იქნება ბოლო მსჯელობა და ბოლო საუბარი, იმიტომ რომ ეს ორ დღეში ან ერთ დღეში ნამდვილად ვერ გადაწყდება. მნიშვნელოვანი საკითხი არის. მადლობა ამის რომ იყავით ჩვენთან ერთად. თამარ ხურცელავას, ACB საქართველოს პროგრამის კოორდინატორს და ანა ილუბიძეს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სოციალური მეწარმოებების პროგრამის გრანტების მენეჯერს მას ვეცნობთ საქმიანი დილის ეთერში. დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში. Hotel Stars Unionis ვარსკვლავების სისტემით საქართველოს სასტუმროების შეფასება ნოემბრიდან დაიწყება და ნებაყოფლობითი იქნება. სასტუმროები, რომლებიც ვარსკვლავების სისტემით შეფასების სურვილს გამოთქვამენ, ფედერაციის საწევრო მინიმუმ 100 евро უნდა გადაიხადონ, ამასთან შეფასებისთვის დამატებითი თანხაა განსაზღვრული, ხოლო 2 წელიწადში ერთხელ ფედერაციის ექსპერტების მიერ შემოწმდება სასტუმროები, რომელსაც ვარსკვლავები აქვთ მინიჭებული. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს სასტუმრო ვარსკვლავების მისაღებად და როგორია საერთაშორისო გამოცდილება, დეტალებს მარიამ ადამიარკო და მარიამ დილამშვიდობის. ორი კითხვა მაქვს ჩვენთან, კლასიფიკაცია მთელ სოფლიოში არის თუ არა ერთიანი და ვინ გასცემს ჯილდოს? ბექა დილამშვიდობის კიდევ ერთხელ კლასიფიკაცია ქვეყანაზეა დამოკიდებული. ევროპაში იყენებენ მაგალითად ვარსკვლავებს, ინგლისში გასცემენ გვირგვინებს, ამერიკაში ალმასებს, ზოგიერთ მსხვილ სასტუმრო ქსელს კი თავისი სიმბოლიკაც აქვს. რაც შეეხება ჯილდოს მიმნიჭებლებს, მაგალითად გერმანიაში, ავსტრიასა და შვეიცარიაში ვარსკვლავების რაოდენობას სასტუმროების ნაციონალური ასოციაციები განსაზღვრავენ. დიდ ბრიტანეთსა და საფრანგეთში რეიტინგების მინიჭება სამინისტროებისა და ტურიზმის სამსახურების საქმეა. ბელგიაში, დანიასა და ესპანეთში სასტუმროების კლასიფიკაცია კანონით რეგულირდება. პარალელურად არსებობს Forbes-ის ტიპის დამოუკიდებელი რეიტინგები და პარადოქსული ორგანიზაციები, რომლებიც 7 ვარსკვლავებსაც კი გასცემენ.
აფიო კრიტერიუმები არ არსებობს. ასე გამოდის ბექა. არ არსებობს, თუმცა არის მაგალითები, მაგალითად შვეიცარიული სასტუმრო ასოციაცია 2020 წლამდე მოქმედი კრიტერიუმები. ერთი ვარსკვლავის მისაღებად სასტუმროებს სულ ცოტა 90 ქულა უწევთ რომ დააგროვონ, 5 ვარსკვლავის შემთხვევაში შესაბამისად 600 ქულაზე მეტი. ქულები კი იმის მიხედვით ემატება სასტუმროს თუ რა ტიპის ინფრასტრუქტურა, კომფორტი და ფუფუნების ელემენტები გააჩნია სასტუმროს. არსებობს მეტნაკლებად ცხადი გარემოებებიც, როგორებიც არის მაგალითად ლიფტის არსებობა, მის გარეშე ობიექტურად მდიდრული სასტუმრო 5 ვარსკვლავიანად ვერ ჩაითვლება, ასევე 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროებისათვის მნიშვნელოვანია ადგილმდებარეობა, ისინი დიდ კურორტებზე სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილას უნდა მდებარეობდნენ ქალაქის ისტორიულ ცენტრში ან ძალიან მიმზიდველ ბუნებაში. საქართველოში სასტუმროებს ვარსკვლავებს ვინ ანიჭებს? საქართველოში სასტუმროების სავალდებულო სერტიფიცირება არ ხდება, ვარსკვლავების მინიჭება აქ კანონით არ რეგულირდება და მას სახელმწიფო უწყებები არ გასცემენ. მსხვილი საერთაშორისო ქსელები საქართველოში არსებულ თავიანთ სასტუმროზე სერტიფიკატს დასავლური სამყაროსთვის ცნობილი სტანდარტების მიხედვით გასცემენ. ადგილობრივი სასტუმროების ვარსკვლავებისათვის ბრძოლა კი მათი მესაკუთრეების საქმეა. ასეთია ქვეყანაში არსებული მდგომარეობა, ამიტომაც ჩვენ თავად კერძო სექტორს ვკითხეთ, თუ როგორ აფასებენ Hotel Stars Union-ის ვარსკვლავების სისტემას და რაში დაეხმარება ქვეყანას და სასტუმროებს სიახლე, რომელიც ნოემბრიდან ამოქმედება ქვეყანაში. არანაირი ინსტრუმენტი და არანაირი მექანიზმი, არანაირი სტრუქტურა არ არსებობს იმისთვის, რომელიც შეამოწმებს სასტუმროს ხარისხს და ხარისხის მიხედვით განპირობებული იქნება და ცნობადი გახდება საზოგადოებისთვის ესა თუ ის სასტუმრო ობიექტი, რამდენად წარმატებულად და სწორად ხელმძღვანელობს თქვათ საერთაშორისო სტანდარტებით. აქედან გამომდინარე, რადგან მსგავსი ცნობადობა დღევანდელ ბაზარზე არ არსებობს და არც ერთმა მეპატრონემ, ეხლა მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ ანუ ზოგადად არანაირი გაიდლაინით არ ხდება ხელმძღვანელობა თუ როგორი უნდა იყოს ოთახის ზომა, როგორი უნდა იყოს დაცული სტუმრის უსაფრთხოება და ასე შემდეგ და არანაირი ზუსტი სახელმძღვანელო ამისთვის დღეს რადგან არ არსებობს, აქედან გამომდინარე ვთვლი რომ ძალიან სწორი და საჭირო პროდუქტის შემოტანა მოგვიწევს ბაზარზე. როგორც კერძო სექტორისგან მოვისმინეთ, ყველაფერი რაც საერთაშორისო სტანდარტებთან მიგვაახლოვებს, არის კარგი და დაეხმარება ძალიან ბევრ სასტუმროს, რომელსაც არ აქვს ბრენდი, სტატუსი და თანაც არასწორად აქვს თავის დაუნებურად მინიჭებული ვარსკვლავები. გარდა ამისა, ეს იქნება კარგი საშუალება და კრიტერიუმი ტურისტებისათვის, რადგან მათ წარმოქმნით შეექმნებათ სასტუმროს შესახებ და გაუჩნდებათ ნდობა ქვეყნის მიმართაც. რაც შეეხება ბრენდულ სასტუმროებს, მათ შემთხვევაში ამბობენ, რომ ვარსკვლავების მინიჭება აუცილებელი აღარ არის და თუ რატომ, ამას მოვისმენთ პასუხში. ჩვენ არა ვართ ამ ქალაქში ან ამ ქვეყანაში შექმნილი სასტუმრო. საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ამ ბრენდებს უკვე თავისი ვარსკვლავები აქვთ. თავისი შკალა აქვთ უკვე მინიჭებული. შესაბამისად ეს საჭიროება არ არის. მოდი ესე ვთქვათ, ვარსკვლავების შეფასება ბრენდის სტატუს ან ფრანჩიზას ვერ ჩაანაცვლებს. ეს არ არის ესე სწორი შეფასება. როდესაც ჩვენ ვიღებთ ფრანჩიზას, ან როდესაც ჩვენ შემოყვავს საერთაშორისო ბრენდული კომპანია, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მათ არა მხოლოდ სტანდარტებს ვითვალისწინებთ, არამედ კონკრეტულად ყველა ამ ბრენდის ნიუანსს. შედეგად ყველა თანხმდება, რომ თუ კი სისტემა იქნება ქმედითი, რეალურად შეფასებული და გადამოწმებული ყოველწლიურად, მაშინ ეს იქნება ტურიზმის სექტორში კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი განვითარებისკენ, ანუ ყველა სასტუმროს თავისი სახელი დაერქმევა, ტურისტს კი ეცოდინება თუ რა სტანდარტებს დააკმაყოფილებს ის დაწესებულება ობიექტი, რომელსაც დასასვენებლად აირჩევს საქართველოში და ეცოდინება რაში იხდის ფულს საბოლოოდ. მადლობა მარიამ, ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენს სტუმართან. მაია სიდამონზე გავუწყობა საუბარს პროთოლოგ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი დღესკეთი მელაძეს რესტორნების და კაფეების ფედერაციის დამფუძნებელს და პრეზიდენტს მასპინძლობს. მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ჩვენ ყველა თანხმდებით იმაზე და ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით მომსახურების ხარისხი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა და იყო თუ არა ეს მთავარი мотиваცია თუ რატომ ასე ვთქვათ შემოგაქვთ ეს შეფასების სისტემა საქართველოში. მადლობა მოწვევისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე მაქვს სათქმელი, არც როგორ ჩავეტევით დროში, მაგრამ სიახლეებიც ბევრია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ არ გქონდა საქართველოში არანაირი შეფასება, იყო ფრენჩაიზიანი სასტუმროები, რომლითაც ნდობა ძალიან მაღალი იყო და ტურისტი რასაკვირველია შეძლებული, საშუალოდ მაღალ ანაზღაურებად ის ყოველთვის ირჩევდა ფრენჩაიზიან სასტუმროს, ვინაიდან იქ მათ დაცულად გრძნობდნენ თავს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ არანაკლები დონის სასტუმროები შენდება აშენებულია.
რომელსაც საკმაოდ მაღალი შეფასება შეიძლება ქონოდა იგივე ევროპის და სხვადასხვა შეფასებელი ასოციაციების მიერ. დღესდღეობით ჩვენ გადავდგით ესე რომ ვთქვათ ნაბიჯი, რომელიც სიკეთეს მოუტანს ქვეყანას, ვინაიდან ქვეყანა გაერთიანდა შარშან ჰოტრეკში. ჰოტრეკი არის ევროპის ასოციაციების ფედერაცია, რომელსაც წელს 40 წელი შეუსრულდა. მე ვიყავი ამ ასამბლეაზე ჩასული და ასევე ამ ორგანიზაციაში შედის Hotel Star Union-ი, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობდით და ჩვენ წელს მიგვიღო Hotel Star Union-მა და მე ძალიან მიხარია რომ მოგვეცა იმის საშუალება რომ მათი შეფასება შემოვიტანოთ უკვე საქართველოში. ჩვენ ობსერვერები ვართ. ეს იმას ნიშნავს რომ ხმის უფლება არ აგვაქვს, თუმცა სრული წევრებად ვითვლებით იმ თვალსაზრისით რომ ყველა ის სიკეთე რაც მათ აქვთ ჩვენ შეგვიძლია გადმოვიტანოთ საქართველოში. და ვფიქრობ რომ ეს წარმატებული იქნება ქვეყნისთვის და გაიზრდება მათი ნდობის ფაქტორი იმ სასტუმროებისთვის რომლებსაც ნამდვილად ეკუთვნით 5, 4 ვარსკვლავი 3 და ნუ რასაც იმსახურებენ. თუმცა იყო სიუჟეტში ნათქვამი რომ აი ეს კომპანიები რომლებიც უკვე წარმოადგენენ საერთაშორისო ბრენდებს შეიძლება ნაკლებად ჭირდებოდათ, მაგრამ მე მგონი Hotel Unions აქვს გამოცდილება როგორც მაგალითად კემპინგის დიდი ბრენდებიც არიან შეფასებული ამ სისტემაში. მაია გეთანხმები, იმიტომ რომ მე ნუსხა მქონდა წამოღებული, უბრალოდ შემიძლია მე გაჩვენო ის კემპინგიც, 4 სეზონიც, შერატონიც, ჰოლიდეინიც შეფასებულები არიან ამ Hotel Star Union-ის მიერ და მათ ეს არაფერს არ აკლებს თუ არ უმატებს. რასაკვირველია ფრენჩაიზ ჩვენ ვიცით რომ აქვს თავისი ჩვეულებრივი მოთხოვნები და უნდა აკმაყოფილებდეს, მაგრამ აქ კიდევ დამატებითია, ვინაიდან ენდობიან. ეს არის საკმაოდ გამოცდილი, სერიოზული ფედერაცია, რომელსაც საკმაოდ დიდი მხარდაჭერა აქვს ევროპისგან. რა კრიტერიუმები არის, ანუ ქულების მიხედვით არის, ვინ შეამოწმებს, რამდენ ხანში ერთხელ იქნება საჭირო, ასე ვთქვათ, შემოწმების გავლა, რომ კვლავ ასე ვთქვათ, ეს ვარსკვლავები მიღებული უკვე შეინარჩუნონ სასტუმროებმა. მე მინდა ერთი რამე ვთქვა, ვინაიდან ეს არ არის ნებაყოფლობითი და ყოველთვის ხაზს უსვამ ხოლმე. ეს არის თუ სასტუმრო მოისურვებს, რომ ის გახდეს ფლობელი ამ ვარსკვლავის, რასაკვირველია მას ეს შეუძლია. ეს ხდება ქულების მიხედვით. ქულები ძირითადად უკვე გვაქვს ჩვენ, ეს ჩვენ საიტზეც განთავსდება, თავისუფლად შეუძლია ყველამ ნახოს, მოინახულოს და შეაფასოს თავისი სასტუმრო თუ რა ვარსკვლავს იმსახურებს. ამიტომ საერთოდ მსოფლიო გახსნილია, ინფორმაცია გახსნილი, არაფერი არ არის დამალული. ეს არ იქნება ისეთი საშიში, რომ მიხვალ და უცებ შეამოწმებ და აი არ იქნება ეს ესეთი შენ ემზადები წინასწარ უკვე გაქვს გათვლილი რა დონის სასტუმრო გაქვს და შემდეგ უკვე რასაკვირველია ჩვენი ექსპერტები ჩავლენ, ექსპერტების მომზადება მოხდება ამ ქულების მიხედვით. იქნებიან ესენი ქართველი ექსპერტები თუ იქნება ერთობლიობა? ერთობლიობა იქნება, ვინაიდან ჩვენ ქართველებს გვიყვარს უცხოელები, გვიყვარს მათი შეფასება, რატომღაც ყოველთვის ვანიჭებთ უპირატესობას, ალბათ ესეც არის და ისინი რასაკვირველია ჩართულები იქნებ, მე მათ ვთხოვე, ჩამოვლენ კიდევაც, ჩვენ გვყავდა შარშან ჩამოყვანილი პრეზიდენტიც, ვიცე-პრეზიდენტიც და ძალიან მოსწონთ ჩვენი ქვეყანა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ამბობენ ძალიან დიდი პოტენციალი გაქვთ, რომ ტურიზმის სფეროში ძალიან განვითარდეთ. სასტუმროები ძალიან მოეწონათ ჩვენი, დავასახელებ, სადაც ისინი იყვნენ და თქვენს რომ ნამდვილად ხუთვარსკვლავიან სასტუმროდ შეიძლება რომ მივიღოთ. და რა შეიძლება მომავალში მივიღოთ შედეგი Hotel Stars, ასე ვთქვათ, ამ Union-ის შემოსვლით საქართველოში? პირველ რიგში რაც არის ნდობა. ნდობის ფაქტორი აი ამაღლდება, ვინაიდან არის ქართული შეფასებული სასტუმროები, რომელიც აბსოლუტურად არ ესატყვისება იმ ვარსკვლავებს, რაც მათ აქვთ იგივე booking.com-ზე და იმ სისტემებზე. ამიტომ თვითონ სისტემაზეც განთავსდება, ჩვენ საუბრობდით და მკითხე კიდევაც, როგორ შეიძლება რომ ეს სად შეიძლება რომ გამოჩნდეს მათი შეფასება იმ საიტებზე, საიდანაც ხდება ტურისტის მიერ დაჯავშნა. ტიპის ჯავშნის საიტებზე. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ მომავალში შეჯამებას გავაკეთებთ უკვე რამდენი სასტუმრო გამოთქვამს, ასე ვთქვათ, ნებას რომ შეფასდეს მსურველები. დიდი მადლობა მაია. აუცილებლად მივატოვებთ თვალს და მეგონი საინტერესო ცხრილი შედგენა შეიძლება შემდეგ და ეტაპების როგორ გაევრიან ეს სასტუმროები ამ გამოწვევას. მაია სიამონიძე პეტროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, მას ფიცლობდა ქეთი მელოძეს რესტორნებისა და კაფეების ფედერაციის დამფუძნებელსა და
პრეზიდენტს. მადლობა მათ კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ მათთან ერთად გემშვიდობებით, ამით საქმიანი დილა დღევანდელი დასრულებულია. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები. ბექაბაციკადისთან ჩვეულად განახლებული ამბები BM-ზე მუდმივად 24 საათის განმავლობაში და ხვალ დილით შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს ტელეპირველზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.